საღამომშვიდობის ეს თავისუფალი ხედვა, მე გიორგი გვიბრაძე ვარ. დღეს ამ გადაცემას ჩემთან ერთად წარუძღვებიან ტატო ხუმრაძე და მათე გაბიცინაშვილი, მათე გისმენთ. დღეს ჩვენ გადაცემას ვიწყებთ რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციით პარლამენტის წინ. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი კობერიძე ჩაგვერთვება და მოგვიყვება უახლოეს ამბების შესახებ თუ რა ხდება იქ და როგორ მიმდინარეობს აქცია. გიორგი, თუ გესმის ჩვენი. მოგესალმებით, ამ წუთებშიც გრძელდება პარლამენტის წინ სიტყვით გამოსვლები. აქცია, რომელიც უკვე მე-20 დღეა მიმდინარეობს პარლამენტის წინ. მთავარი მოთხოვნა არის აქციის მონაწილეების შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა. სწორედ ამ თემაზე საუბრობენ სიტყვით გამოსვლელები, ასევე ისინი საუბრობენ მათ დიდი ნაწილი გუშინ პარლამენტის წინ განვითარებულ მოვლენებზეც, იმ კონტრაქციაზე, რომელიც პარლამენტის წინ იყო და სწორედ ამ კონტრაქციის გამო გახარიას გადადგომის მოთხოვნით შეკრებილებს უკვე პარლამენტთან არ მიეცათ საშუალება მოსვლის და აქციის ჩატარების, როგორც აქციის მონაწილეთა ნაწილი აცხადებს, ეს რეალურად მათ ვერ გაიგეს კონტრაქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნები რა იყო, ასევე აქციის მონაწილეთა ნაწილი ამბობს, რომ რეალურად ისინი არ არიან დაპირისპირებული კონტრაქციის მონაწილეებთან და ის სადაო საკითხები, რაც არსებობს მათ შორის, შესაძლოა ეს უკვე საუბრით გადაწყდეს. აქციაზე ტრიბუნას იკავებენ როგორც აქციის მონაწილეები, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც და ისინიც უერთდებიან იმ მოთხოვნას, რომ უნდა გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი. ისინი სრულ პასუხისმგებლობას აკისრებენ მინისტრს 20-21 ივნისს პარლამენტის წინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და უკვე მე-20 დღეა რაც აქცია გრძელდება, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომის მოთხოვნით შიმშილობას განაგრძობს ორი მოშიმშილე. გიორგი, ხომ არ ყოფილა დღეს აი განცხადება გაკეთებული აქციის ორგანიზატორებისგან მსვლელობასთან დაკავშირებით, აი დღეს თუ აპირებენ აი მსვლელობას თუ დღეს აქცია დამთავრდება რუსთაველზე და ხვალ ისევ ტრადიციულად გაგრძელდება პარლამენტის წინ. თუ სწორად გავიგე, მსვლელობასთან დაკავშირებით იყო კითხვა, ჯერჯერობით რაიმე მსვლელობა არ იგეგმება. აქციის ორგანიზატორები უკვე აქციის დასასრულს გამოაცხადებენ ხვალინდელ გეგმას, თუმცა დღეს აღნიშნავდნენ ისინი, რომ გუშინ პარლამენტის წინ განვითარებული მოვლენების გამო მათ გეგმაში შევიდა ცვლილებები და აქციის ფორმატთან დაკავშირებით შევიდა ცვლილებები. ამ დროისთვის კი როგორც გითხარით, გამოდიან ტრიბუნასთან, ამ წუთებში უკვე აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი საუბრობს. კი ბატონო, მადლობა გიორგი, ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით საუბარს სტუდიაში გავაგრძელებთ. პრინციპში გუშინ დიდი ტემპერატურა იყო პოლიტიკური, რამოდენიმე აქცია იყო დაგეგმილი მთელი ქალაქის მასშტაბით. პრინციპში სამი ძირითადი აქცია გამოიკვეთა, ერთი რუსთავი 2-ის ტელეკომპანია რუსთავი 2-ის წინ, ერთი ტრადიციულად ეს აქცია და ასევე ვასაძის ასე ვთქვათ მომხრეები, რომლებიც პრინციპში ფორმალურად არ უპირისპირდებოდნენ მეორე მხარეს ყოფ ადამიანებს, თუმცა გარკვეული ასე ვთქვათ შელაპარაკებები მათ შორის იყო. ვასაძის მომხრეები, გარკვეული კონკურენცია იყო ასევე. ვასაძის მომხრეები, რომელსაც ქართულმა მედიამ უწოდა პრაიდის მოწინააღმდეგეები. კი ბატონო, მომხრეები თუ მოწინააღმდეგეები მაინც? მოწინააღმდეგეები. ფორმალურად ეს იქნება. რომელი ჯობია ამ შემთხვევაში? ანუ თვითონ ისინი ამბობდნენ, რომ ისინი წინააღმდეგებოდნენ, მათ შეძლეს პრაიდი. ანუ არ არიან არავის მომხრეები, მოწინააღმდეგეები. ხო, რა შედეგი მოიტანა ამ გუშინდელმა დღემ, იმიტომ რომ დილის 6 საათამდე პრინციპში დაძაბული იყო სიტუაცია და არსებობდა იმის შანსი, რომ გარკვეული ასე ვთქვათ დაძაბულობა კიდევ უფრო გაღრმავებულიყო. დღეს ცოტა სიმშვიდეა, მაგრამ ესე მარტივად არ ჩაივრის ალბათ ეს ამები. პრინციპში შეიძლება შევაჯამოთ უკვე, როგორც აღინიშნა მე-20 დღე არის აქციებიდან. ეს მე-20 დღე არის. და რაღაც საკითხები გამოვყოთ, ხომ? პირველ რიგში არის ის, რომ სერიოზული მიღწევები დადდეს ამ პროტესტის ორგანიზატორებმა იმ მხრივ, რომ ხელისუფლება წავიდა სერიოზულ დათმობაზე პროპორციულ არჩევნებთან და უბარიერო სისტემათან მიმართებაში. პრინციპში ეს უკვე ხელისუფლების ინიციატივა იყო. და შესაბამისად, პრინციპში უკვე გაუგებარი ხდება თუ საით მიდის ამ პროცესის, ამ პროტესტის მომავალი, რა მომავალი იქნება ზოგადად პროტესტს, იმიტომ რომ როგორც აჩვენებს, ასე როგორც ვაკვირდებით, სულ უფრო ნაკლები ადამიანი დადის უკვე ამ ეგრეთ წოდებულ ანტისაოკუპაციო აქციაზე. და აქედან ჩანს კარგად, რომ რაღაცა ეს საპროტესტო მუხტი ნენელა მცირდება, თან განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ზაფხულია, უკვე ადამიანები ალბათ წავლიდნენ დასასვენებლად, უკვე რაღაც თავიანთ საქმეს იპოვიან და პრინციპში ხელისუფლება საკმაოდ კიცედ დგას იმ პოზიციაზე, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი უბრალოდ არ გადადგება. რაც შეეხება გუშინდელ ამბავს, ჩვენ რაც შეიძლება შედეგი, რაც შეიძლება დავინახოთ, ეს არის ის, რომ
ეგრეთ წოდებულმა კონსერვატიულმა ძალებმა დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია და რაღაცა კრისტალიზაცია ხდება უკვე რაღაცა ახალი კონსერვატიული მოძრაობა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ ეს არ იყო მხოლოდ ლევან ვასაძის მხარდაჭერთა და მისი ასე ვთქვათ იდეების მხარდაჭერთა აქცია ან პრაიდის საწინააღმდეგო აქცია, ხო? იქ რა ვინახეთ? რაღაცა ჩანასახოვანი კონსოლიდაცია, ხო? იმიტომ რომ იქ იყვნენ პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები და ასევე სხვა ასე ვთქვათ მოძრაობების ასე ვთქვათ ნაციონალისტური გაიჟღერა მათ შორის მოწოდება რომ შემოერთებოდნენ ლიდერები სხვა პოლიტიკური მოძრაობების. ანუ ეს ხედავთ რომ რაღაცა ხდება თუმცა ჩანასახოვან მდგომარეობაში რაღაცა კონსერვატიული ძალის დაბადება საქართველოში, მაგრამ ერთი ასე ვთქვათ სერიოზული ფუნდამენტური გამოწვევა რაც მათ აქვს ქართულ კონსერვატორებს არის ის რომ ისინი შემოიფარგლებიან მხოლოდ ასე ვთქვათ ანტიპრაიდის აქციებით და სხვა იდეებს არ აჟღერებენ, რაც შეიძლება პოპულარული იყოს ქართული საზოგადოებისთვის, რომელიც არის ტრადიციული საზოგადოება, ანუ რაღაცა მომავლის პოლიტიკური ხედვა მათ არ გააჩნიათ, შეიძლება ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს და შემოიფარგლებიან მხოლოდ ამ ასე ვთქვათ პრაიდის საწინააღმდეგო აქციებით, რაც უჩვენებს იმას, რომ მათი იდეოლოგიურ სიღარიბეზე მიუთითებს. და ბოლო რაც მინდოდა მეთქვა ეს არის ეხება თვითონ უკვე დაპირისპირების საკითხს, ანუ აქ ცალსახა შეიძლება იყოს პოზიცია, რომ მაქსიმალურად და ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოამჟღავნა ასე ვთქვათ სერიოზული ნების სიმტკიცე იმასთან დაკავშირებით, რომ ესეთი ასე ვთქვათ შეხლა შემოხლა ორ განსხვავებულ ბანაკს შორის არ უნდა მოხდეს და არ უნდა დაუშვას ეს სახელმწიფო, ეს უკვე მთავრობის პასუხისმგებლობა. ასე მესამე მნიშვნელოვანი აქცია იყო გუშინ, ჩემი კითხვა ასე რომ დაუბრუნდეთ ვთქვათ საწყის კითხვასაც კითხეთ თქვენ არის ის რომ რამდენად ითამაშა ბოლო 2 დღეში განვითარებულმა მოვლენებმა, რომელიც დაკავშირებული იყო რუსთავიორის ერთ-ერთ გადაცემაში გაკეთებულ რაღაც არაეთიკურ უფრო ტიპის პრობლემა ხონდა აბიდე მხოლოდ არაეთიკური. რამდენად ითამაშა ამ პოლიტიკური ღელვარების და მაღალი ტემპერატურის დაწევაში ბოლო 2 დღეში თქვათ რუსთავიორის გარშემო მიმდინარე მოვლენებმა, იმიტომ რომ რაღაცნაირად მე მომეჩვენა რომ ერთგვარი მორალური განზომილება შემოვიდა სივრცეში, იმიტომ რომ ამან პრინციპში დიდი დარტყმა მიაყენა იმ საინფორმაციო სივრცეს, რომელიც აწყობილი იყო ამ ანტისაოკუპაციო დემონსტრაციის გარშემო, ხო, რომელიც სერიოზული დარტყმა იყო. ფაქტიურად შეიძლება ითქვას ორგანზომილებით მოხდა ეს პროტესტი, ორგანზომილება შეიძლება დავინახოთ. ერთი არის მორალური საკითხი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ტერია დღეს ამაზე ვისაუბრებთ გადაცემაში ჩვენ მეორე ნაწილში, ანუ ეს არ არის რაღაცა ჩვენი ტრადიციისთვის, ანუ კულტურისთვის დამახასიათებელი, რომ თუნდაც მტერს, ასე ვთქვათ, ჩვენ მოვებყრათ, ასე ვთქვათ, ამგვარად ამორალურად. და მეორე განზომილება არის ის, რომ რაზეც ნაციონალური მოძრაობა აკეთებს მუდმივად აქცენტირებას და რაზეც ასე ვთქვათ, თუნდაც ევროპული საქართველო, ხო, ეს ბრთა არის ის, რომ აი მუდმივად საუბარი ოკუპაციის საკითხზე, მუდმივად საუბარი, ასე ვთქვათ, რომ რუსეთი ოკუპანტია, გავიგეთ, რომ რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ მუდმივად აპელირება ამ დისკურსზე. და საზოგადოებაში ჩნდება, ასე ვთქვათ, გარკვეული საპროტესტო, ასე ვთქვათ, ის, რომ კი გავიგეთ, რუსეთი ოკუპანტია, ჩვენი ტერიტორიის 20% აქვს მას ოკუპირებული, მაგრამ მხოლოდ ამის მოწოდება და დაწერა, ასე ვთქვათ, პირობითად Facebook-ზე რუსეთი ოკუპანტია და შემდეგ რა ნაბიჯი, ანუ თუ ამაზე ისაუბრებს, ასე ვთქვათ, მხოლოდ და ამაზე იქნება მუდმივად აპელირება და მედიაში, მათ შორის იმ მედიაში, რომელიც გარკვეულწილად მხარს უჭერს, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკურ ბრთას, მაშინ საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს იწვევს პირიქით რუსეთის გაღიზიანებას, კონტრპროდუქტიულია და არ გააჩნია რაიმე პოზიტიური, ასე ვთქვათ, დღის წესრიგი იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება დავარეგულიროთ ეს ურთიერთობები, ხო? მოდი გადავიდეთ. ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია, ცხადია, ანუ თავისთავად ეს манипуляციური საკითხი, ანუ ოკუპაცია არა როგორც თქვათ ფაქტი მომხდარი მხოლოდ, ანუ ესე რომ თქვათ რომელიც რეალობაა და რომელსაც აქ თავისი თქვათ პირობითად საერთაშორისო სამართლებრივი შეფასება. არამედ ოკუპაცია როგორც პოლიტიკური დივიდენდების მოპოვების ინსტრუმენტი, ხო? ანუ ეს თემა ძალიან მაღლა დგას ქართულ პოლიტიკურ დისკურსში დღევანდელ დღეს და ცხადია, ეხა არავის არ აქვს იმის განცდა, რომ პირობითად ის რაც რუსთავიორის ეთერში მოხდა 2 დღის წინ, თქვათ ამის გამო შეიძლება რუსეთმა დაიწყოს ღია სამხედრო ინტერვენცია ან კონფლიქტი ან რაღაც ასე შემდეგ. ამაზე არ არის საუბარი, თუმცა ფაქტია ისიც, რომ აი და ამით მინდა რომ ნელ-ნელა გადავიდეთ მეორე ნაწილზე ჩვენი მიმოთელვის,
ფაქტია ისიც, რომ დღეს უკვე რუსეთის სათათბიროში განიხილეს ეგრეთ წოდებული სანქციების შემოღების საკითხი, რომელიც ეხებოდა მაგალითად ქართულ წარმოებას, თქვათ მინერალურ წყლებს და ღვინის წარმოებას და რაც უფრო მტკივნეული შეიძლება აღმოჩენილიყო ამ შემთხვევაში ქართული საზოგადოებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრმა თქვა, რომ გადმორიცხვების ბევრი სხვა გზა შეიძლება მოიძებნოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ფულადი გზავნილების, ფულადი გადმორიცხვების შეზღუდვა თუ აკრძალვა, მოდი ასე დავარქვათ, ეს საკითხი იყო განხილული და საინტერესო იყო თავისთავად ის ელემენტიც, რომ პრეზიდენტმა პუტინმა ამ შემთხვევაში არ დააკმაყოფილა დუმის ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ და მან თქვა, რომ ამ წუთას ვერ ხედავს საქართველოს წინააღმდეგ სანქციების ამოქმედების საჭიროებას. და ესეც გარკვეული მანევრი იყო ჩემი აზრით, ესე დავარქვათ, მანევრი. ცხადია და მან ეს კარგად გამოიყენა ამ შემთხვევაში, რო ვთქვათ. მაგრამ რეალურად გვანახა იმის რეალური საშიშროება, რომ ჩვენს წინააღმდეგ საკმაოდ მნიშვნელოვან ბერკეტს ფლობს და ამ შემთხვევაში მის ბერკეტთან ჩამონათვალში სამხედრო ინტერვენცია შეიძლება იყოს ბოლო ადგილზე, ხო? და ის ვერ მიაღწევს იმ პოლიტიკურ შედეგებს. ხო, ცხადია, ბუნებრივია გამოიძებნება გადმორიცხვების სხვა საშუალებები, თუმცა ესაც ცხადია გააძვირებს ამ გადმორიცხვებს და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ქართულ ეკონომიკას ეს ძალიან მნიშვნელოვნად დააზარალებს და როგორც უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს ზარალს არ მოიტანს, ქართული ეკონომიკის სტრუქტურიდან და ცოტა მინდა რომ ამაზე ვისაუბროთ. სტრუქტურიდან გამომდინარე, ცალსახაა ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ზარალი იქნება. საინტერესოა ის, რომ ჩვენი კომენტატორები, გულისხმობ ქართულ როგორც მედიაში, ისე საექსპერტო საზოგადოება, რასაც უწოდებ, ტრადიციული ინფანტილური ქედმაღლობით საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ აი რუსეთმა დაგვიწესა სანქციები, მე რა, აი მწვანილს არ გავყიდით, ბორჯომს არ გავყიდით და მე რა, ანუ აი ბორჯომის გაყიდვა, ან მწვანილის გაყიდვამ შეგვაშინა და ამუნათებენ ხელისუფლებას, ამუნათებენ ასე ვთქვათ ადამიანებს, ვინც გამოხატავს გულწრფელ პროტესტს ამასთან დაკავშირებით და გულწრფელად აწუხებს ეს ამბავი, ხო? ანუ სერიოზული პრობლემა შეიძლება შეექმნას და ამაზე ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ, ანუ პირობითად რომ დავიწყოთ, ეს არის 400 მილიონი დოლარი, როდესაც ანუ გაგვაქვს საექსპორტო თავარი საექსპორტო ქვეყანა რუსეთი, ხო? ეს არის რომ ღვინის ექსპორტზე რო საუბრობთ, ხო? მთლიანი ექსპორტი ღვინის 60% დაახლოებით არის მოდის რუსეთზე, ხო? ტურისტთა დაკავშირებით, რომელიც ის მეხუთედი რუსეთიდან არიან ტურისტები საქართველოს ჩამოსული. ახლა ეს ცალკე საკითხია, ჩვენ ეს არ მოგწონს თუ არ მოგწონს, იგივე ადამიანები საუბრობენ ძალიან ასე ვთქვათ დაბეჯითებით, რომ აი ქვეყანა სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს ეკონომიკაში, სახელმწიფო ბიზნესს უნდა მიანდოს ყველანაირი გადაწყვეტილება და ბიზნესი თვითონ მოიქცევა რაციონალურად. მაგრამ როგორც ხედავთ, ეს რაციონალური ქცევა ბიზნესისთვის არის ის, რომ ისინი გაახდნენ კიდევ უფრო მეტად დამოკიდებული, ასე ვთქვათ, რუსეთზე, ხო? იგივე ტუროპერატორები იქნებიან, ეს იგივე ექსპორტიორები იქნებიან და ასე შემდეგ. ამიტომაც ცოტა აი როგორ ვთქვათ, ანუ არ არის თანმიმდევრული ამ ადამიანებს ერთი მხრივ ეს მემარჯვენე ფუნდამენტალიზმი ეკონომიკაში, რომ ჩაურევლობა ბიზნესში და მეორე მხრივ აი რუსეთზე დამოკიდებულება არ მოწონს. როცა ეს ბიზნესი თავისით აკეთებს რაციონალურ არჩევანს, ბიზნეს ლოგიკიდან გამომდინარე, გახდეს დამოკიდებული რუსეთზე, ხო? იმიტომ რომ მეზობელი ქვეყანაა და რაღაცა სხვა ფაქტორებიც მოქმედებს. ამიტომაც ჩვენი მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში არის ის, რომ ქვეყანას არ გააჩნია ეკონომიკური ხედვა სახელმწიფოს და არც დანარჩენ პოლიტიკურ პარტიებს, აი ვინც ახლა დღეს აპროტესტებს, მაგალითად, მათაც არ გააჩნიათ როგორ გამოიყვანონ ქვეყანა ამ კრიზისში. ამის გეგმა არ გააჩნიათ. და ეს არის მთავარი პრობლემა, ანუ ის კი არა რომ ქედმაღლურად დასცინონ ადამიანებს, იმ ადამიანებს, ვინც ელოდება დღეს ტურისტს რუსეთიდან, ვისაც დაჯავშნული ჰქონდა და გაუუქმეს, ხო? ან ის ადამიანი, ვინც ასე ვთქვათ, რაღაცას აწარმოებს სოფლის მეურნეობის პროდუქტს და ესე იგი, თბილისში მოკალათებული ურბანული ინტელიგენცია დასცინის ამ ადამიანებს იმის გამო, რომ ისინი ასე ვთქვათ, რაღაცნაირად დამოკიდებული აღმოჩნდნენ რუსეთის ფედერაციას, ხო? პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსის და პასუხისმგებლიანი თუნდაც ექსპერტის ასე ვთქვათ, დამოკიდებულება იქნებოდა, რომ შესთავაზოს საზოგადოებას კონკრეტული გამოსავალი და არა ის, რომ ეს ამ ადამიანებს უწოდოს ბნელები, რომლებიც არიან ჩვენი, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დიდი ნაწილი 90%-ზე არის, ხო, საუბარი, რომელიც ასე ვთქვათ,
ჩართული არიან ნახევარი მოსახლეობა სოფლის მეურნეობაში არის დასაქმებული ტურიზმის წილი საკმაოდ დიდია ჩვენს ეკონომიკაში ეს მოგწონს თუ არ მოგწონს და როგორც თქვი 400 მილიონი დოლარი ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო პარტნიორი არის რუსეთში. ამაშია საქმე, ანუ რეალურად ის სტრუქტურა ეკონომიკის რომელიც ჩვენ გვაქვს დღევანდელი სტრუქტურა რომელიც უკვე პრინციპში საკმაოდ დიდი ხანია ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სხვანაირი ეკონომიკური სტრუქტურა დამოუკიდებელ საქართველოში არც ქონია პირობით პრინციპში რა ვიყოთ, ხო? ის ეკონომიკური სტრუქტურა, რომელიც ჩვენს გვაქვს, რომელშიც ძირითადი კომპონენტი არის ტურიზმი და ადამიანების თვითდასაქმების ყველაზე დიდი სივრცე არის სოფლის მეურნეობა, ანუ სოფლად მაცხოვრებელი ადამიანები. დასაქმებულთა ფაქტობრივად 40% არის 40% და ქვეყნის მოსახლეობის 50% ცხოვრობს სოფლად, ხო? და რეალურად ამ სოფლის მეურნეობის იმდენად რამდენადაც არ არსებობს გადამუშავების პროცესი, არ არსებობს წარმოების პროცესი, ჩვენ ვიღებთ, რომ სოფლის მეურნეობაში იქმნება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის 8%, ხო? ანუ რეალურად ამ ტიპის ეკონომიკის დივერსიფიკაცია მე მეჩვენება, რომ თეორიულადაც კი შეუძლებელია, იმიტომ რომ შეუძლებელია შენ ტურიზმის დივერსიფიკაცია მოახდინო ისეთი ფორმით, როგორც ეს შენ მოგეწონებოდა, ასე შემდეგ. შეიძლება შენ მოვიდეს სადღაც მოახდინო შენი ქვეყნის პოპულარიზაცია, ასე შემდეგ, მაგრამ ტურიზმს თავისი ლოგიკა აქვს. აი მაგალითად რო ავიღოთ ამერიკელებს აქვთ ყველაზე დაბალი პროცენტი ქვეყნის გარეთ ტურიზმის. საკუთარი შიდა ტურიზმის. ხო და მეორე აი უბრალოდ ამას დავამატებ და მე მოგისმენ მათე და მეორე ელემენტი არის ის, რომ როდესაც შენ არ გაქვს წარმოება და რეალურად ნედლეულის გამყიდველი ხარ იმ რეგიონში, რომ რეგიონში ჩვენ ვცხოვრობ, ამ ნედლეულის განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის ნედლეულის და მცირე წარმოება გაქვს, ხო, ღვინის წარმოება გაქვს რეალურად რო აიყო, რომელიც კიდე გაქვს ექსპორტზე, ხო? ამ ნედლეულის თავარი შემსყიდველი ობიექტურად, აი იმ კონკრეტ ზუსტად იმ თავისუფალი საბაზრო პრინციპებიდან გამომდინარე არის რუსეთი. ყველაზე მეტად და არა სხვა რომელიმე შენი მეზობელი რომელსაც მაგალითად ხო, რომელსაც მაგალითად თურქეთს თავისი სოფლის მეურნეობა აქვს უფრო მაღალ დონეზე განვითარებული ვიდრე შეგიძლია შესთავაზო პირობითად, ხო? ერთი მნიშვნელოვანი დეტალია კიდე ტატო აღნიშნა ეს ურბანული ინტელიგენცია, ხო, რომელიც აი მართლა რაღაც მე შთაბეჭდილება. ანუ რისი თქვა მინდოდა უბრალოდ ესე რო არ დარჩეს ეს ყველაფერი, ანუ პრობლემა დივერსიფიკაციაში კი არ არის ბაზრების პრობლემა სტრუქტურაში არის ეკონომიკის და ეკონომიკის სტრუქტურაა შესაძლებელი რომელიც მოგცემს დივერსიფიკაციის შესაძლებლობას. ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს ევროკავშირთან. ჩვენ უკვე რამოდენიმე პრინციპში 2 წელია თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს ჩინეთთან. მაგრამ ხედავთ რომ პროცესები არ მიდის ისე როგორც ჩვენ გაგვიხარდებოდა მაგალითად, ხო? ხედავთ რომ მაგალითად ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შემდეგ 1 მილიარდიანი ბაზარია. ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შემდეგ ექსპორტი ამ ქვეყნის შემცირდა ჩინეთში 80% ჩარშა. მიუხედავად იმისა რომ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს, ჩვენი ექსპორტი ამ მიმართულებით მნიშვნელოვნად არ გაზრდილა, გაიზარდა უმნიშვნელოდ ის პროდუქტები, რომელიც ისედაც გადიოდა ევროკავშირში. ანუ რის თქმა მინდა ამის. ეს პროცესები, რა თქმა უნდა, ყველაზე ჯობია, ყველაზე მყიდულუნარიანი ბაზარია ევროკავშირი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზარია ჩინეთი, მაგრამ ეს თავისით არ ხდება რაღაცები, ხო? მაგალითად ადამიანები, რომლებიც სულ უპასუხისმგებლად, მე ხშირად რო უსმენ ხოლმე ამ ადამიანებს, გონია რომ მათ წარმოდგენაც კი არ აქვს, როგორ მუშაობს ეკონომიკა და როგორია თანამედროვე კაპიტალისტური სისტემა და როგორია საერთაშორისო ვაჭრობაში, მაგალითად რომელიმე სახელმწიფოს როგორ შეიძლება იყოს რომელიმე სახელმწიფოს სტრატეგია, ხო? შეუძლებელია შენ რომელიმე ბაზარი, მით უმეტეს ევროკავშირის ტიპის ბაზარი, სადაც უდიდესი კონკურენცია, სადაც სტანდარტის ხარისხის სტანდარტიზაციის დონე მაღალია, ხო? შეუძლებელია შენ ეს წარმატებით აითვისო, თუ შენს ქვეყანაში არ შექმენი ორგანიზებული სამუშაო ძალა. და იმ პირობებში, როცა ქვეყანაში უმუშევრობა ძალიან მაღალი მაჩვენებლით, ხო, ეხლა ფაქტიურად რო შევხედოთ ქვეყანაში თუ გამოვაკლებთ თვითდასაქმებულებს ან ძალიან დაბალ ტექნოლოგიურ სფეროს სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს, რომლებიც პრინციპში ვერ ქმნიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ღირებულებას ეკონომიკაში, დაახლოებით 20-30%-ია საქართველოს უმუშევრობა, ხო? და სადაც არის დასაქმება, პრინციპში ძირითადად ეს არის დაბალ ტექნოლოგიის სფეროები, ხო? იმისთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ სტრატეგიულ მიზანს, რომელიც არის მაგალითად ევროკავშირის ათვისება ბაზრის, როგორიცაა სხვა ტიპის ბაზრების ათვისება, იგივე დივერსიფიკაცია რუსული ბაზიდან, რომელიც ხალხი მნიშვნელოვანია და ეს უნდა იყოს თავარი სტრატეგიული ნაწილი. ამას ჩვენ ვერ მოვახერხებთ თუ არ შევქმნით ქვეყანაში სამუშაო ძალა და სამუშაო ძალა თავისთავად არ შეიქმნება. სამუშაო ძალა რო შეიქმნას, შენ ჭირდება ბაზრები, სადაც შენ გაყიდი პროდუქციას, ანუ რაღაცას აწარმოებ ქვეყანაში, სადაც დაასაქმებ ხალხს, რომელთა კვალიფიკაცია გაიზრდება, რომელთა ასე ვთქვათ, ცოდნის ხარისხი გაიზრდება, რომელთა შექმნილი ღირებულება ეკონომიკა. თუ ეს ბაზარები არ არსებობს,
შენ როგორ გინდა ევროკავშირის ბაზარზე ვინმეს კონკურენცია გაუწიო? ანუ ეს არ არის ჯადოსნური ჯოხი, რომელიც ავიქნიეთ, ჩავწერეთ სტრატეგიის დოკუმენტში და თავში სახდება. ამიტომ ჩარევაც არ უნდათ ეკონომიკაში. თან ამავდროულად ჩარევაც არ უნდა, სახელმწიფო როგორ შეიძლება ეკონომიკაში ჩაერევოს, მაგრამ ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ ჩამოგვიყალიბდა სამოქალაქო და პოლიტიკური ელიტების გარკვეული ასე ვთქვათ დიდი ნაწილი საზოგადოებაში, რომელიც იმ ტრაგედიით, რომელსაც ქვია ოკუპაცია, რომელიც არ არის მხოლოდ ეგეთი ტერმინი ოკუპაცია. იმის უკან დგას ოჯახები, იმის უკან დგას შემოსავლები, ტრაგედია, ფსიქოლოგიური ტრავმა, ომის შედეგები, ხო? პოლიტიკურ კაპიტალს იკეთებენ ოკუპაციის საკითხით. ადამიანები დასაქმდნენ საინფორმაციო სივრცეში ამ ტრაგედიაში გარკვეული ასე ვთქვათ სიმბოლური კაპიტალი დააგროვეს. ამიტომ მე მგონია რომ ცხადია ამ სახელმწიფომა და ჩვენ საზოგადოებამ და ზოგადად ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, როგორც ერმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ არავის არ იყოს დამოკიდებული, მაგრამ ჯობია რაღაცებს რეალურად შევხედოთ, რეალობას შევხედოთ და იმის ნაცვლად რომ მეტი პასუხისგებლობა გამოვიჩინოთ და ასე ვთქვათ დავფიქრდეთ იმაზე, რატო ვართ ამ ტრაგედიაში, დავფიქრდეთ იმაზე თუ რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის რომ ჩვენ ნამდვილად მოვახერხოთ დივერსიფიკაცია, უბრალოდ ჩვენ ნუ ვისპეკულირებთ და პროვოცირებას, ნუ გავუკეთებთ ეს ტრაგედიას, რომელიც სხვა ადამიანებს მოუტანს საზოგადოებას ძინას, ხო? მეგობრებო, დღეს არსებულმა და ბოლო 2-3 დღის კი არა, პრინციპში 20 ივნისიდან მოყოლებული დღემდე და განსაკუთრებით ბოლო 2 დღის განმავლობაში განვითარებულმა პროცესებმა კიდევ ახალი ტიპის ეკონომიკურ-პოლიტიკური გამოწვევები გააჩინა ჩვენი საზოგადოების ხელისუფლების მართველი ჯგუფის იქნება ეს თუ დაინტერესებული პირების თუ ჯგუფების წინაშე და მოდი ამ გამოწვევებზე საუბარი განვაგრძელოთ ჩვენ სტუმართან ერთად. დღეს ჩვენი სტუმარი არის აკაკი ზოიძე, ქართული ოცნებიდან, პარლამენტარი, ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, თუმცა დღეს ჯანდაცვაზე არ ვსაუბრობთ მასთან ერთად, დაგველოდეთ 2 წუთში ვიქნებით ეთერში მცირე ვიდეო კოლაჟის შემდეგ. ჩვენ საქმე გვაქვს ნაცმოძრაობასთან, რომელიც 2008 წელში საფუძველს უქმნიდა ინტერვენციას და რეალურად განახორციელა და შემდეგ რეზოლუციებშიც მხარი დაუჭირა მას და ეხლა სამხედრო ინტერვენციის შემდეგ დღესდღეობით მხარს უჭერს და საფუძველს უქმნის ეკონომიკურ ინტერვენციას და ეს არის დამანგრეველი ძალა, ანტიქართული ძალა, რომელიც საკმაოდ ისეთი აქტიურია პოლიტიკურ ველზე. ახლოს პერიოდში მთავრობა თავის სიტყვას იტყვის, რა შეიძლება გაკეთდეს ამ ვითარებაში და რამ შეიძლება დაიხსნას ქვეყანა იმ მახიდან, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ მთელი საქართველოს მასშტაბით საკმაოდ ინტენსიური მუშაობის მერე მოახერხა და გაფინა. ბრუნდებით ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმარი აკაკი ზოიძე, ქართული ოცნების წევრი, ერთ-ერთი ლიდერი, პარლამენტარი, საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. გასულ კვირას ჩვენთან სტუმრად იყო ბატონი გიორგი ვოლსკი, ასევე უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი, რომელმაც ესეთი რამ თქვა, ის რაც 7 წლის განმავლობაში შენდებოდა, თითქოს რამდენიმე წუთში დაიშალა და ჩამოინგრა. რეალურად გულისხმობ ქართულ-რუსული ურთიერთობების ნორმალიზაციის პროცესს ამ შემთხვევაში და ჩვენ დღეს მივიღეთ 20 ივნისიდან მოყოლებული, მათ შორის კვირას განვითარებული მოვლენის შემდეგ ვიხილეთ, რომ აიგეთ გუშინ აიგზალა ფრენები თბილისსა და მოსკოვს შორის და სხვა ქალაქებს შორის, რუსეთის სხვა ქალაქებს შორის და დღეს რუსეთის სათათბიროში განიხილეს სხვა სანქციების შემოღების შესაძლებლობა კი არა პრინციპში შეიძლება ითქვას რომ სათათბირო მიიღო ეს უბრალოდ პრეზიდენტმა არ დააკმაყოფილა ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ხო ესეც მნიშვნელოვანია რომ დღეს არ დააკმაყოფილა ეს არ არის არ ნიშნავს იმას რომ შეიძლება საერთოდ არ დააკმაყოფილოს ეს გადაწყვეტილება ხო რეალურად მე ჩვენ აქ ვისაუბრეთ და პრინციპში ჩვენ ეს სერიოზული გამოწვევა ქართული ეკონომიკისთვის მაგრამ მას პოლიტიკური მდგენელი აქვს და ამიტომ მინდა რომ ამ კითხვით დავიწყოთ საუბარი. აი ამ პოლიტიკურ მდგენელთან როგორი ურთიერთობა აქვს და როგორი პასუხი აქვს ქართულ ოცნებას? მოგესალმებით. მოდი ცოტა სხვა კუთხით გავანალიზოთ თქვენის ნებართვით. კი ბატონო, შემოგთავაზეთ ეს თემა.
პირველი ხა რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ჩამოიშალა მართლაც ყისიერად რამდენიმე დღის განმავლობაში, მაგრამ ამას თავის წინაპირობა ქონდა აუცილებლად, იმიტომ რომ ის მზაობა, რომელიც გამოიჩინა რუსეთის მხარემ, რომ მაშინვე შემოეტანა ის სანქციები, თუნდაც პირველივე რეაქციის შემთხვევაში, რომელიც იყო აქედან, ხო, გავრილოვის ეგრეთ წოდებულ ღამეზეთ პროვოკაციაზე, რაც გავრილოვის ირგვლივ რაც მოვლენები გამართარდა, ხო? მიანიშნებდა, რომ რაღაც ზაობა უკვე ამ მიმართულებით არსებობდა მიუხედავად იმისა, რომ ქართული მხარისგან არასდროს სიგნალები მის თაობაზე რომ არ ყოფილა, რომ რაღაცა ესეთი ომის რიტორიკა, ან რაღაც რუსოფობიური რიტორიკა, რომელზეც აპელირება ხდებოდა, მაშინა დაიწყო აპელირება, თუმცა მსგავსი არაფერი თითქოს ტურისტებს ექნებათ უზარმაზარი საფრთხე, ეს ყველაფერი ყისიერად რამდენიმე საათის განმავლობაში მოხდა, რაც მეტყოლებს იმას, რომ გარკვეული ზაობა იყო პროვოკაციაზე არის საუბარი. ჩემი აზრით ეს იყო, აი მე შემდგომი მოვლენებიც, ხო, ხო, პირველი ცოტა განყენებლად რომ შევხედოთ, რამდენი პროვოკაციული სერია მოხდა. ხო, პირველი ის რაც მოხდა, გავრილოვის ჩაბრძანებით, იმ ბერძენმა რატომ დაუშვა, როგორ მოხდა მთელი ეს ხა მე ეს უსაფრთხოების სახელმწიფო სუსის საკითხია, მაგრამ არ არის გამორიცხული, გარეთ მინდიოდეს ზაფი, ხო, ამ მთელი მოვლენების როგორ მოხდა ერთი გზაბნეული დეპუტატი დუმის, იმიტომ რომ გზაბნეული ხა კომუნისტი მართლმადიდებელი იქნება, მართლმადიდებელი კომუნისტი გზაბნეული ხარ ცხოვრებაში ზოგადად შესაბამისად. როგორ მოხდა პარლამენტის თავმჯდომარის ასე ვთქვათ სავარძელში და ამით შექმნა სიმბოლო შექმნა. ანუ თავარი მომენტია. პარლამენტის თავმჯდომარის სკამში იქნებოდა თუ უბრალოდ პარლამენტარის სკამში. არა, იცით რა სიმბოლო შექმნა ამით. ეხლა მოდი. ანუ სადღაც უნდა დამჯდარიყო ეს ადამიანი. მოდი დავანებოთ თავი. რა თქმა უნდა ეხლა ამას დიდი მნიშვნელობა ეხლა ნევის უამრავი გავრილოვის პასუხისმგებლობა არ არის. სხვა რამეზე ლაპარაკი. ეს სიმბოლო შეიქმნა, ამ სიმბოლოს მიწოდება მოხდა შესაბამისი ემოციური ფონით საქართველოს საზოგადოებისთვის, რამაც გამოიწვია დიდხანს უკვე არსებული ისედაც ხა ოკუპანტის მიმართ პროტესტი არსებობს, რომ ამდენი ხნის განმავლობაში არანაირად არ აღიარებს, თქვათ რომ მას ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები და არანაირად ნაბიჯებს არ დგავს მიმართულებით, რომ რაღაცა გამოსწორდეს. გასაგებია ეს პროტესტი მუდმივად არსებობს თითოეულ საქართველოს მოქალაქეში, ხო? აი მუდმივად არსებობს. ჭირდება უბრალოდ ასანთის მიტანა, რომ ეს აალდეს ეს პროტესტი შესაბამის ემოციური მუხტით. პირველი ეს მოხდა, მაგრამ ნახეთ რა მოხდა. პირველი რაც მოხდა, ბოიკოტი გამოაცხადა მაშინ რუსეთმა, ნუ რა ესროლეს ერთი, ასე ვთქვათ, წყლიანი ბოთლი ბატონ გავრილოვს, რომელიც მე წავიდა რუსეთში, თქვა რომ იქ სასტიკად გამლახესო და წავიდა დასასვენებლად ერთი თვით სანატორიუმში ამ ესეთი მოვლენებით, მაგრამ მიუხედავად ამისა, დიდი ემოციური მუხტი ამას თვითონ რუსეთის საზოგადოებაში არ გამოუწევია, რომ იქ რაღაც საოცრება მოხდა, ხო? ამასთან დაკავშირებით. შესაბამისად, იქაც არ იყო ესეთი კი ბოიკოტი გამოცხადდა და ითქვა, რომ თქვათ, ფრენები უნდა შეწყდეს უსაფრთხოების თვალსაზრისით, მაგრამ სოციოქსელებს და იმას თუ გადახედავდით, ბევრი ადამიანი ყავს, ვინც ურთიერთობა მაქვს იგივე რუსეთში გარკვეულ ადამიანებთან, რომლებიც გვეუბნებოდნენ არანაირად ყველას უნდა ისევ გააგრძელოს, ჩამოვიდეს შემოვლით იგზით, ერევნის მეშვეობით, სხვა რეისებით, მაგრამ აუცილებლად ჩამოვიდეს საქართველოში, იმიტომ რომ იციან არანაირ საფრთხე არ ემუქრება და არანაირ ესეთ პრობლემა არ მოხდა და გავრილოვმა ვერ გამოიწვიეს ემოციური მუხტი თვითონ რუსეთის საზოგადოებაში მიუხედავად პროპაგანდის ძლიერი მანქანას, რომელიც ჩართეს, მაგრამ ეს პროპაგანდაც რაღაცა ნათბილი იყო. ანუ რა ხდება ეს პროცესი მიდის, მაგრამ საკმარისი, ასე ვთქვათ, იმიჯის დახატვა საქართველოს როგორც ტერის და რუსოფობის და აი აფრთხებენ იმ ჭაში, როგორც ისინი გამოთქვამენ და ჩემი სიტყვები არ გახლავთ, იმ ჭაში საიდანაც სვავენ და აი ეს თემები, ამის საფუძველი არ მიეცათ მათ, მიუხედავად იმისა, რომ ლაპარაკობს ხელისუფლება ხალხს უწყობს რადიკალებს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ იყო ემოციური შემძვრელი და ემოციური შემადგენელი ამ ყველაფრის. იმიტომ რუსი ტურისტები, რომლებიც ყველა კაი ელჩები არიან ჩვენთვის, შვიდობისთვის, პირდაპირ გეოვნებით. ის მილიონი ადამიანი რომ ჩამოდის, აქედან მიდის 5 მილიონს ელაპარაკებ, რომ ეს საქართველოს გრიზუნები არ არიან ქართველები, რომ არიან მართლაც უდიდეს კულტურის ადამიანი, სტუმართმოყვარე ადამიანი, რომელიც ამაყი არიან, თავის ისტორიას უფრთხილდებიან და არც მასია საქმე, რომ აფხაზები და ოსების ჩაგვროლები არიან და არა, პირიქით, იქიდან არ უამრავი დევნილი და ამ ისტორიას უყვებიან, არა გამრუდებული სარკით, როგორც პუტინის პროპაგანდისტული მანქანა აჩვენებათ, არამედ რეალურ ისტორიას. ეს არ აწყობს რა თქმა უნდა რუსეთს. ის მილიონი გამრავლდება, კიდევ 1 მილიონი დაემატება, იმათ შვილები ყავდა. ეს მომავალში მაინც იძლეოდა იმის შანსს, რომ ჩვენ მშვიდობიანად რეალური საფუძველი გავჩენოდა ამ ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების, ხო? ამიტომ ეს თემა, რომ
ვის აწყობდა რომ მთელი ეს პროცესი პირველ რიგში რუსეთის რეჟიმს არ აწყობდა პუტინის რომ ეს პროცესი რაც მიდიოდა მართლაც აი ეს ჩვენი პოლიტიკა რომელიც პრაგმატული იყო იმით რომ არანაირად პოლიტიკური დათმობების ხარჯზე არა ევროატლანტიკური მისწრაფების ხარჯზე არა მაგრამ ნორმალიზება რუსეთთან ურთიერთობის ეკონომიკის დივერსიფიცირებასთან ერთად მაქსიმალურად შერბილება მომავალი თქვა შოკისა რომელიც შეიძლება ესეთ სანქციებს გამოეწვია ხო მაგრამ ეს ამიტომაც აბსოლუტურად ცარი მოწვეულ ცაზე მეხივით გამოვიდა ეს პროვოკაცია ამ შემთხვევაში და უყურეთ არ გამოიწვია ამას შესაბამისი მუხტი და რა მოხდება ამის მერე ხდება იქაც გადატრიალება სახელმწიფოს არ გამოვიდა პოლიციამ მოიგერია მერე უკვე ეს ეგრეთ წოდებული ანტისოკუპაციო აქციების მუხტის ნელ-ნელა თქვათ როგორც თქვენ აღნიშნავდით ნელ-ნელა ცხრება იმიტომ რომ რეაქცია ჩემი აზრით პოზიტიური პასუხისმგებლობის აღების კუთხითაც პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომით პროპორციული არჩევნების დანიშნვითაც და იმ შემდგომი შეპირებით რომ ჩვენ ეს არ დაგვისრულებია პოლიტიკური პასუხისმგებლობა დავდებთ გამოძიების სრულსურათს და არა გამორიცხული არ თუნდაც ისიც რომ გახარია როგორც თვითონ თქვა თუ სისტემური პრობლემები იქნება მე თვითონაც გადავდგები ხო ანუ მაქსიმალურად პასუხისმგებლიანი რეაგირება რაც შეიძლება ასეთ სიტუაციაში კონდეს მთავრობას ხომ და ამ პირობებში რა ხდება ნუ ამ პრაქტიკულად ეს მცდელობა რომ ერთი მხრივ მაქსიმალურად დაძაბა მოხდეს და ბოლომდე ჩაიხსნას ასე თქვა და ბოლომდე ჩაერთოს ის სანქციები რაც უნდა იყოს და ანტი-ქართული ასე თქვა ისტერია დაიწყოს რუსეთში ესეც ვერ მიაღწია სახელმწიფო გადატრიალება არ გამოვიდა და იწყება შემდეგი პროვოკაცია რომელიც არის ეხლა ვინმეს თუ ჯერ არ ვის გინება მართლა მის გაბუნიას მოფიქრებული იყო კარგით ეხლა მაშინ ჯობია რომ ეხლა გადართოს ხო ტელემაყურებელს ამიჟერა არა და სხვას მოусვინოს იმიტომ რომ ესეთ რამე არსებობს ხო ეხლა იმ გვარამიას და მისი ნაციონალურ მოძრაობის ფიურერების გარეშე რომ არ იქნებოდა ესეთი ტიპის აქცია დაგეგმილი ხო ყოველთვის გასაგებია და რას მოიცავდა აქციას ქონდა 1-5-6 მიზეზი როგორც 3 დღის წინ დავწერე მაგალითად Facebook-ზე რა პირველი თვითონ რუსთავი საკითხი რომ ასე თქვა ნებისმიერი ყოფილიყო აწი თუ რამე შეავიწროებდნენ თუნდაც 18-ში რომ ელოდებიან სასამართლოს გადაწყვეტილებას ყველაფერს გამოცხადებული პუტინის დავალებად არამხოლოდ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან გადადგმული ნაბიჯები არამედ სტრასბურგის მოსამართლეების მიერ გამოტანილი ვერდიქტიც ალბათ პუტინის დავალებად მოინათლებოდა იმიტომ რომ აგერ გეტყვით ახლა რასაც იტყვიან აგერ დააბრუნეს ევროსაბჭოში ესე რა ქვია რუსეთი შემდეგი ნაბიჯი იქნებოდა მიიყიდეს ასევე ალბათ სტრასბურგის მოსამართლეებიც ალბათ ეგ ზუსტად იცით რომ ალბათ ეს იქნება რა შემდეგი საკითხი ეს ერთი კურდღელი მეორე კურდღელი თავარი კურდღელი აი ამ მთელ იმაში გახლავთ ის რომ აუცილებლად ჩვენ ჰიბრიდულ ომში ვართ რუსეთთან ხო და ვიყავით ყოველთვის გასაგებია რომ ჰიბრიდულ ომში არ წყვეტს ვის უფრო დიდი ტანკები ყავს ან უფრო მეტი შეერაღება ან მეტი ჯარისკაცი ყავს ხო ჰიბრიდულ ომში წყვეტს შენი ინფორმაციული ომის ძალიან დიდი წილია და მორალური ასე თქვა და ემოციური კომპონენტი არის უზარმაზარი. ჩვენ უზარმაზარი მოპირატესობა ქონა ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო საზოგადოებაში თვალსაზრისით რუსეთთან შედარებით, ხო? და როდესაც შენ იგივე თუნდაც არამხოლოდ საერთაშორისო საზოგადოების, არამედ თვითონ რუსეთის მოქალაქეების თვალთახედვითაც მათი რომლებიც აქ საქართველოს ჩამოდიოდნენ და მიდიოდნენ უკვე და ამას უყურებდნენ თავენ თანამოქალაქეებს. და დღეს ეხლა რუსი და ქართველი კი არა, ნებისმიერ ადამიანისთვის ეხლა მშობლების საფლავის შეგინება ნებისმიერ შემთხვევაში მით უმეტეს სახელმწიფოს მეთაურს, სულ პუტინის სასტიკი თავგადაკვირვებული მოწინააღმდეგე იყო. მისი ქვეყნის პრეზიდენტს, სახელმწიფოს მეთაურს, რო აგინებენ საფლავის, ასე თქვა, წინაპრის საფლავებს და მშობლების საფლავებს. ეს ხო არანაირ იმაში არ ჯდება, ხო არანაირ მორალში, ეთიკაში არ ჯდება და ავტომატურად იწვევს აბსოლუტურ უკუ რეაქციას თითოეული თუნდაც მორალური კუთხით საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან თვითონ რუსეთის მოქალაქეებშიც, მათ შორის ის საქართველოს ხარდამჭერები, ვინც არიან, იმათვისაც გაცილებით გაძლიერდება დღეს ქართული პოზიციების დაცვა და მტრებისთვის, ხო ეს არის ანტიქართული ისტერიის და რაც ხდება, ნახეთ ქსელები, ნახეთ რუსული გადაცემები. სწორედ ამის მერე დაიწყო ისტერია. აი ამ ერთი ჟურნალისტის, რომელსაც ჩვენი ვითომ ანალიტიკოსები და პოლიტიკოსები როგორ უნებიან, რომ რა ბომბა ხო არ დაგმობას რუსეთი ამის გულის და არა ბატონებო, დაგმობაო პროპაგანდისტულად. საშინელ რაღაცას მოვაწყობენ და ხდება კიდეც. რომ დღეს თუნდაც მიდის შეტევა მილიონამდე ქართველზე აინით აუწერელი აგრესია მიდის იმ ქართველებზე, რომელიც დღეს რუსეთში ცხოვრობენ. იმ ქართველებთან ნაციონალურ მოძრაობისათვის იდეალში, იმიტომ რომ ეს ხო ნაციონალურ მოძრაობის დაგეგმილი აქცია, ეს ყველაფერი და პროვოკაცია. იდეალში ეს 600 იგივე უნდა გამეორდეს 2006 წელს და მასობრივად გამოყავენ ქართველებს. დაუბრუნდეთ. და ბოლოს თავარია რომ ამითი მორალური უფლება რომ აი რაც მოხდა რომ
ესე იგი, მთელ დუმა შეიკრიბა ერთი რიგითი ჟურნალისტის, როგორც ჩვენი ოპონენტები ამბობენ, გინების შედეგად დუმა შეიკრიბა და გამოიტანა სანქციები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში აიგზავნოს ეს საქართველოსთან ღვინის და მის გავიგეთ, რომ 100,000-ობით უკმაყოფილო ადამიანს ამ ხელისუფლებით და 100,000-ობით უკმაყოფილო ადამიანს მათვისაც ტურისტები აღარ ჩაოვა, 100,000-ობით ვინც ღვინოს ვერ გაიტანს და ასე შემდეგ. მაკროეკონომიკური სტაბილურობის გასაგებია. დივერსია პირდაპირ ეკონომიკა. უბრალოდ ერთი რამ მინდა რომ ანუ მაშინ შემოიყვანეს, შემოუძღვენ რუსეთს დროშით ხელში და დღეს ასევე რომ ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია გავიგეთ რუსეთთან დაკავშირებით და გეთანხმებით კი ბატონო რომ რუსეთი არის იმპერია, მას აქვს თავისი ინტერესები, ასე შემდეგ ასე შემდეგ თქვენ ხართ ხელისუფლება, ხო? და თქვენზე მოდის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ანუ თუ დავაკვირდებით აი კრიზისულ ვითარებებს, რაც შეიქმნა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, რამდენჯერ შეიქმნა. სახეზე არის გარკვეული სპონტანურობა. სპონტანურობა, გეგმის არქონა და ხშირად ამაზე მიდის საუბარი, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს მრავალი მიმართულებით გეგმა, მათ შორის რუსეთთან მიმართებაში, მათ შორის უსაფრთხოების კუთხით. აი ეს არის ერთ-ერთი გამოვლინება, ჩავარდნა მართვის კუთხით, ხო? აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ ვიყვანოთ, რა დონეზე ხდებოდა იმის გადაწყვეტა, როდესაც იმართებოდა ამხელა ფორუმი, ხო, დავარქვათ ასე, პარლამენტის შენობაში, როდესაც ხდებოდა, ნუ აი გავრილოვი აღმოჩნდა, იმ სკამში სადაც აღმოჩნდა, ამას გააჩნდა გარკვეული სიმბოლო, მაგრამ ეს რისკები, ხო, უნდა იყოს წინასწარ გათვლილი, ამაზე უნდა მუშაობდეს შესაბამისი სამსახურები, ამაზე უნდა ქონდეს ინფორმაცია პარლამენტსაც, ხო, ეს არ უნდა იყოს ჩაბარებული ერთ პარლამენტარზე ამის ასე თქვათ ორგანიზება და მთლიანად მასზე ასე თქვათ გადაბრალება ამ საკითხის, ხო? ხო არ მიუთითებს ეს რაღაც სისტემურ პრობლემებზე მართვის კუთხით. იცით, მოდი ორად გავყოთ ეს თემა. ერთ თემაში ერთ მხარეში დაგეთანხმებით, მეორე მხარეში არ დაგეთანხმებით. იმიტომ რომ ჩემი აზრით თუ რაიმე გააზრებული და სწორი პოლიტიკა აქვს ქართულ ოცნებას, აქ რუსეთთან მიმართებაში ქონდა მთელი ამ 7 წლის განმავლობაში. და ძალიან კარგად გააზრებული და ერთ-ერთი შესაძლებელი. ერთი სახალხო დიპლომატია ჩვენს ოზ და აფხაზ ძმებთან. მეორე რუსეთის პრაგმატული პოლიტიკა იმ კუთხით რომ პარალელურად რომ ავითარებს შენ პარალელურ ბაზრებს ევროპა, ჩინეთი, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, დივერსიფიკაცია ეკონომიკის, იმ დარგების ახალისება საექსპორტო პროდუქტების და იმ ხარისხის რომ მართლა ევროპის ბაზარზე და არა რუსეთის ბაზარზე მოხდეს და ბევრი სხვა რაღაც ნაბიჯი რომელიც იდგმებოდა მიზანმიმართულად და კარგად და სხვა შორის კონკრეტულად იმპორტზე და ექსპორტზე დამოკიდებულება იცვლებოდა. გასაგებია რუსეთი კვლავ რჩებოდა ერთ-ერთი ჩვენ ყველაზე დიდ პარტნიორად, მაგრამ თქვათ იმპორტის კუთხით უკვე მესამე ადგილზე გადავიდა თქვათ ექსპორტთან მართებაში ასევე კი გაიზარდა მოცულობა, მაგრამ ასევე მესამე ადგილზე არის თქვათ რუსეთი, ხო? მაგრამ მთელი იდეა ის იყო, რომ ამას აწევრები ჭირდება, რომ შენ შეძლო ევროპის ძალიან მაღალ კონკურენტულ ბაზარზე შეცვლა. კი ბატონო და ამას დრო ჭირდებოდა და ამის პარალელურად დრო ჭირდება ამისთვის. ეხლა რა შეეხება ამას რუსეთთან მართებაში ჩვენი პოლიტიკა იყო სწორი. ისევე როგორც ერთ-ერთი პრაგმატული მართულება იყო, აბსოლუტურად პოლიტიკური მართულება, რომ ყველანაირ ფორუმზე დაგვესვა, სადაც არის საერთაშორისო საზოგადოება, მათ შორის საპარლამენტო შორისო ფორუმებზეც დაგვესვა რუსეთის ოკუპირებული ტერიტორიების და რუსეთის ზეწოლის საკითხი კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან რეზოლუციებით და ამდენი რეზოლუცია ასევე არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ ფორმატში ამერიკის შეერთებული შტატების სხვა კონგრესის მათ შორის ამ ფორუმზეც მაშინ რატო არ დაიცავეთ ეს თქვენი პოზიცია? ძალიან კარგი გამოსვლა ჰქონდა ირაკლი ყობახიძის სხვა და მაშინ რატო არ დაიცავეთ? დღეს მიჩუმათება ხდება ამ თემის რატო უყურეთ რა ხდება? ბატონო, თუ ესე მნიშვნელოვანი იყო ეს საკითხი. ანუ ეს პრინციპული საკითხი. გათვლილი, აი სად გეთანხმებით, ნახეთ. აი ეს რისკიც უნდა გათვლილიყო რა. შესაბამის სამსახურების მერო. ასეთი რამე, ასეთ პროვოკაცია შეიძლება მოხდარიყო, როცა პარლამენტის შენობაში თუ ტარდებოდა მეორე დღეს თვითონ ეს ფორუმი. ეს ძალიან ცოტა ადამიანმა იცოდა. მაგრამ იცოდა შესაბამისმა სამსახურებმა და ალბათ ეს რისკიც უნდა გაგვეთვალა. თუმცა არ იყო მოლოდინი იმისა, რომ ეს გახდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ რუსეთის დელეგაციასთან, მათ შორის ამ დუმის დეპუტატებთან ურთიერთობა გვაქვს რამდენიმე საპარლამენტაშორისო ფორუმში. რომლებიდანაც ნაწილი გასაგებია ხა ეს გარკვეულად 13 წელსაც იყო ჩამოსული, ხო 2013 წელსაც რეალურად და არც ახლა კი მაშინაც რაღაც პროტესტის მაგვარი იყო, მაშინ ზირთად მიშა სააკაშვილი საუბრობდა ამ თემაზე და იყო რაღაც ეს თემი, მაგრამ
თუ ამათ არ ელაპარაკე, ამათ ზეწოლა თუ არ მოახდინე, საერთაშორისო საზოგადოების თანდათან. ზუსტად ამაშია საქმე. როგორ გვესახება? ანუ მაშინ რატო არ დაიცავით თქვენი ეს პოზიცია? ანუ პირობითად გავიგე, გავრილოვი ჩამოყავს. ჩამოყავს და მნიშვნელოვანია. უნდა მოხდეს ამის დაცვა მაშინ. თუ რუსეთთან გვაქვს ესეთი ტიპის ურთიერთობა და ესეთი ტიპის პოლიტიკა, მაშინ ქართული ოცნების დეპუტატებმა კეთილი უნდა ინებონ და დაიცვან ეს პოზიცია. თუ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ როგორ მოხდა, იცი, აი სიტუაცია მოხდა ესეთი, რომ ყველაფერი დაბრალა რაღაცა ერთ დეპუტატს, ხო? მოდით ახლა ეს ჩვენ ემოციურ დონეზე ხდება ხოლმე ძალიან ბევრი ისტორიული მოვლენა რა, რაღაცა ემოციის ფონზე. სახელმწიფო გატრიალებიც რაღაც როგორ ხდება, აბა დღეს როცა ჩვენ საუბრობთ, თითქოს ჩვენი ოპონენტები გვიწუნებენ, აი სახელმწიფო გატრიალება. როგორ სახელმწიფო გატრიალებას აქვს სამი კომპონენტი. ეს არის დიდი მასა უნდა შეიკრიბოს, უნდა იყოს ემოციური მუხტი და უნდა მიცემ მიმართულება. არ ჭირდება ამას ტანკები და ასე ვთქვათ ზარბაზნები. ხშირ შემთხვევაში სამხედრო გატრიალებას არ არის. სახელმწიფო გატრიალების სამი რამე გჭირდება რა. რაც მოხდა იმ ღამეს სხვადასხვა. იყო დიდი მასა შეკრებილი, ემოციური მუხტი, იმიტომ რომ ჩვენ ოკუპანტებს ვინარ თვითონ საქართველოს მოქალაქეს. ეს ჩადებული აქვს უკვე ეს მუხტი და წინააღმდეგობა, შინაგანი და მიმართულების მიცემა, აგერ იქ ერთმა და მე ბატონმა მელიამ, იმ გვარამიებმა, ვინც არიან უგულავებმა და ასე შემდეგ და ამის გარდა კიდე იქ პროვოკატორები მომზადებული, რომელიც ყავდათ, აი როგორც კონვერტს რო გადახევენ ხოლმე, ესე თქვა საიდუმლო მართველი პარტიის დაბნეულობა. რაკეტა ესე ქონდათ ეს მომზადებული ეს პროვოკაცია და ამ უყურეთ სახელმწიფო გატრიალების შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ემოციური მუხტი არსებობს და როგორც კი სიმბოლო გამოჩნდა, მეცაც გეტყვით, მეც დავწერე, მე არ ვიყავი დღეს თბილისში, აი ჩემზე იმოქმედა, რომ დავინახე გავრილოვი და იქიდან უსუალოდ ლაპარაკობდი პარლამენტის თავმჯდომარის ავარძლიდან. ეს ემოციური ქვეცნობიერი შეტევა არის ადამიანის გეტყვით, ადამიანის ფსიქოლოგიაზე, ჩვენ პატრიოტიზმზე, ჩვენ სამშობლოს შეგრძნებაზე. ჩატარებინებდით საერთოდ. არ უნდა ჩატარებულიყო, კაცო, იქნებოდა ის იმაში, როგორც ჩატარდა წინა ღამეს, არავის არ ახსოვდა, რომ და არავის პროტესტი არ გამოუთქოს, მაინდა-მაინც უკრაინის ელჩმა გამოთქვა პროტესტი იმის გამო, რომ ელემენტარულად მას ეს ჭირდებოდა, იმიტომ რომ მის გვერდზე სურათის გადაღება არ უნდა. ხა ჩვენ მასპინძლები ვიყავით და იგივეს ვერ გავაკეთებდით, მაგრამ აქ მეორე თემა არის, ანუ სხვა არანაირი პროტესტი ამას არ მოყოლია. პარლამენტში არ უნდა ჩატარებულიყო და ის რისკი უნდა გაგვეთვალა, რომ თუ ჩატარდებოდა, კი ვიცოდით, რომ ამ ჩამჯდარიყო ის იმ ბერძენს უნდა წაეყვანა, მაგრამ ჩაჯდა, ხომ ეს რისკიც უნდა დაგვეთვალა. ჩაჯდა და მართლა მეც იგივე რეაქცია მქონდა რა. მტერთან ლეგიტიმური სურვილო, მტერთან დიალოგი აწარმოო მათ შორის. არ ამართლებს იმას, რომ შენ ჩასვა ეს ტერი შენ სახელმწიფოებრივ სიმბოლოში. თუმცა ამით რა თქმა უნდა არაფერი არ დაშავებულა, ამითი რაღაცა ის 116 სოფელი არ დაკარგულა, ამითი ჩვენი ჯარისკაცების გვამები არ დაგვიტოვებია ბრძოლის ველზე. ამითი ბორისოვის ზღოლები არ ყოფილვართ და ამითი კიდევ დანაჩანგლებით არ მოგვიწოდებია ჩვენ მოქალაქეების ებრძოლათ ოკუპანტების წინააღმდეგ და წითელხილი არ გავხსეულვართ. მაგრამ მაინც ცუდი სანახავი სიმბოლო იყო, მაგრამ წარმოვიდგინეთ ამ სიმბოლომას დიდად არ იმოქმედა, რომ იცოდეთ არც რუსეთის საზოგადოებრივობაზე და ჩვენ საზოგადოებრივზე გასაგები რაც მოხდა იმ ღამეს. ძალიან დიდი ტრაგედია იყო, იმიტომ დაშავდნენ ახალგაზრდები, ბევრი ადამიანი და ზოგადად ამ ქვეყნისათვის ყველაზე ცუდი რაღაცა მოხდა იმითი რომ დაპირისპირება სამოქალაქო ძალიან მკვეთრად გავიდა, ხო? შედეგად მივიღეთ ის რომ პოლიტიკური დაპირისპირება გასცდა პარლამენტს და გადაინაცვლა ქუჩაში. როგორც ოცნება, ასე ვთქვათ, მართველი ხელისუფლება ამბობს, რომ ამან კონსტიტუციური დესტაბილიზაციის სახეც მიიღო. უკვე მე-20 დღეა ეს აქციები ტარდება, უკვე მაგალ გუშინ ვიხილეთ დაძაბულობა, გუშინ ვიხილეთ შესაძლებლობა, რომ ამ პოლიტიკურ დუღის და ტემპერატურა შეიძლება სამოქალაქო ასე ვთქვათ დაპირისპირებაც მოყვეს, ბარიკადები, რაღაცა მიკროავტობუსები. მე ის კითხვა მინდა. რა თქვენი პასუხისმგებლობა როგორც მართველი პარტიის ის რომ აი ეს პროცესები ამ პროცესებმა გადაინაცვლოს პარლამენტში და მან მოხდეს ამ როგორც ასე ვთქვათ წარმომადგენლობით საპარლამენტო რესპუბლიკაში დებატები იქნება თუ ასე ვთქვათ დაპირისპირება იქნება თუ ასე ვთქვათ განხილვა ამ საკითხების. რა საკეთებს მთავრობა და მართველი პარტია იმისთვის რომ ეს პროცესები მოექცეს ასევე კონსტიტუციურ ჩარჩოებში პარლამენტის შიგნით. იცით რა, ჩემი აზრით ყველაზე სწორი ნაბიჯი რაც გადაიდგა ამ პროცესში, სწორედ მთავრობის მხრიდან და ხელისუფლების მხრიდან სწორედ ის იყო რომ ერთი რო პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღო და ახლა 20 საათში გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე, ხო, ერთ-ერთი კონსტიტუციით ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი, იმიტომ რომ მისი მიუხედავად იმისა, რომ მისი როგორც უკვე ითქვა, წინა დღეს გამოსვლა აბსოლუტურად იყო იგივე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და მათ შორის 20 ქვეყნის წარმომადგენლების მიერ მოწონებული როგორც აბსოლუტურად ლეგიტიმური საყვედური და ლეგიტიმური ზეწოლა შესაბამისად პოზიცია მტკიცე ოკუპანტის მიმართ და ის ვალდებულებების მიმართ, რომელსაც არ ასრულებს, ხო, რუსეთი როგორც ოკუპანტი, ხო, ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ. მიუხედავად ამისა, ამას ყოველთვის ხაზი გადაესვა იმით, რაც მერე მოხდა
და მისი პირდაპირ პასუხისმგებლობის მიუხედავად რომ არ იყო, მაინც გააკეთა ეს ჟესტი გადადგა. მეორე რაც თავარია. მაგრამ არ მოჩნდა საკმარისი. თავარი რაც არის, რომ პროპორციული არჩევნების ბუნებრივი ბარიერი ნიშნავს ერთ-ერთ რამეს. ახლა ეს არის ყველაზე მთავარი ამაში, რომ გადმოტანა 24-დან 20 წლამდე. ხა მე პროპორციული არჩევნებს მოხდა, ბევრი ჩვენი გუნდის წევრი თავიდანვე იყო 24. თუნდაც რომ ეს მიგვიყო ჩვენ 2 წელს, მათ შორის 2020 წელსაც. მაგრამ ამისათვის სჭირდებოდა, თქვა პარტიის მომზადება, სჭირდებოდა, რომ რეალურად აეღოთ ისეთი ოდენობის ხმები, რომ ყოფილიყო მათ ძალიან წარმომადგენლობა ყოფილიყო მრავალფეროვანი პოლიტიკურად, ისე რომ საზოგადოების რაც შეიძლება მეტ ნაწილის მისწრაფებები და პოზიციები ასახულიყო იმ პარლამენტში, რომელსაც საბოლოოდ მივიღებდით. ეს იყო ხო იდეა და ამ 3%-ია თუ და 5%-ი ბარიერის პირობებში ეს საკმაოდ რთულია იმ პირობებში, როცა მზად არ არის, ამიტომ ვიძახთე მე რომ თქვა, ეხლა შეიძლება ამ პროპორციულს მამამდე როცა ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ აი მოდით ეხლა მივიღოთ პროპორციული არჩევნები, როცა თავის დროზე უარი თქვეს კონსტიტუციის მიღების პროცესში, რომ ჩვენ გვერდზე დამდგარიყნან. მაგრამ დღეს სხვა გამოსავალი არსებობს. დღეს უკვე ისეთ სამოქალაქო დაპირისპირებაში გადავიდა, ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ ჩვენ თუ ეხლა სამოქალაქო თანხმობისგან უმნიშვნელოვანესი ნაბიჯები არ გადავდგიდა. ამ თანხმობისგან ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის, რომ თვითონ მოქალაქის მისწრაფება აისახოს აი ამ პროპორციულ. თქმა უნდა, ბუნებრივი ბარიერის იდეა ეგ არის, რომ ის ერთ კაცს 14,000 ადამიანი რო არჩევს, ვიღაცისაასო გამოხატავს, არა? მე ხა არ მინდა ძალიან მჯეროდეს, რომ ავირჩიოთ ძალიან ბევრ იმ წყდიადის წარმომადგენლებს, რომლებიც გუშინ მაგალითად ყველა არა, მაგრამ ნაწილს ჩვენ ხედავდით. ნუ ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდან გეუნებით. ეხლა ჩემთვის ნაცმოძრაობის ესეთივე წყდიადია და პოლიტიკური შავიჭირია, როგორც ის ადამიანები, რომლებიც სასულიერო პირს რო არ გავს და ეშმაკის სახურს რო გავს და რაინდი რო კლონოს გავს. მაგრამ ამის გარდა არსებობს ხომ და მეორე მხარეს კიდე ნაცები, რომლებიც ახალგაზრდა სამოქალაქო აქტივისტებად რო არიან გადაცმულები ეს ნაცები ევრო ისინი იქნებიან თუ ისინი გასაგებია იქ არის ძალიან ბევრი გულანთებული ახალგაზრდა რომელიც მართლა თulis რომ ეს მისი სამოქალაქო ვალდებულებაა რომ ბოლომდე იდგეს და მოითხოვოს იქ შინაგან საქმეთა მინისტრს გადადგომა მაგრამ იმის უკან ვის ხედავთ ხო ხედავთ ისევ ბატონკაკი რა მინდა გითხოთ ისევ იქ რომლებიც დღეს გრომა გოცირზე გოდებდა პირდაპირ გეუბნებთ ეხლა პალატაში უსმენდი სამ წამოვიდოდი რომ პუტინმა არ შემოიტანა სანქციებით რაზე გოდებდა მესმის მან პუტინმა სანქციებზე უარი თქვა და ამასაც გვაბრალებდა ჩვენ მანდაც მინდა რომ ივანიშვილს გაუგორა კოჭიო მანდაც მინდა რომ ცოტა ხანში დაგაბრუნდეთ მაგრამ აი მათ ეს კითხვას რომ აი ცრემლები მოსდიოდა რომ არ შეიტანა და ასობით 1000 ადამიანი არ გაამწარა კი ბატონო ნახეთ ქართული ოცნების და გადაწყვეტილება იმასთან კი ბატონო ქართული ოცნების გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით რომ პროპორციულად და ბარიერის გარეშე კი ბატონო პარლამენტის სივრცეში იმ და კი ბატონო და ზუსტად მაგის კითხვა მინდა ნახეთ არჩევნებამდე არის დარჩენილი წელიწადი და ცოტა მეტი კიდე რამდენიმე თვე ხო და ამ გადაწყვეტილების შემდეგ ჩვენ დავაკვირდით არა იმას რომ პირობითად პოლიტიკურმა პროცესმა და პოლიტიკურმა დუღილმა ქუჩიდან თქვათ სადღაც პარლამენტში გადაინაცვლა მათ შორის ამის შესაძლოა კარგი ვერსია ყოფილიყო და კარგი შესაძლებლობა ყოფილიყო გახარიას პარლამენტში მოსვლა და თქვათ საპარლამენტო განხილვა იმისა რა მოხდა 20 ივნისს ამასაც შეიძლება პროცესები შიგნით შემოეტანა პარლამენტში მე ასე მგონია და ეს ჯერ კიდევ შესაძლებელია სავარაუდოდ მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ დავინახეთ რომ სხვა პოლიტიკური და ინტერესთა ჯგუფებიც გამოვიდნენ გარეთ ანუ გარედან პროცესებმა არ გადაინაცვლა პარლამენტში ამ წუთას ანუ 2020 წლისთვის შესაძლოა პარლამენტში ვიხილოთ ინტერესების თქვა დაპირისპირება პარლამენტის შიგნით მაგრამ ახლა ჩვენ იქამდე უნდა მივიდეთ 2020 წლამდე უნდა მივიდეთ და აი აქ რა არის ქართული ოცნების სტრატეგია იმისთვის რომ უკვე დღეს მოხდეს პოლიტიკური პროცესის საპარლამენტო სივრცეში დაბრუნება შემიძლია შეპასების დასრულება ძალიან სწრაფად გენერალური პროკურატურის მხრიდან იმიტომ რომ ეს გამოძიება სიტყვა უკვე გრძელდება ადამიანებს ერთ-ერთ ყველაზე უფრო აი ეს სიტყვა და წყობა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ზიზღის გამოწვევი ადამიანებში სამწუხაროდ უკვე აი ხამდე მივიდა რომ გამოძიება გრძელდება გვაჩვენებს უკვე გახდა აბსოლუტური ანტიპატიის და ეს თქო შინაგანი წინააღმდეგობის გამოწვევი ამიტომ შეფასება უნდა დაასრულოს გენერალური პროკურატურამ ძალიან სწრაფად ეს არის ჩვენი პარლამენტის რატომაც გავაკეთეთ ინიცირება დადგენილების და აუცილებლად ამ დადგენილებას მივიღებთ და მოვითხოვთ კიდეც რომ მაქსიმალურად სწრაფად დამთავრდეს ეს პროცესი. ამის გარეშე საზოგადოების სხეულზე მიყენებული ზიარა არ გამთელდება. ჩვენ სამწუხაროდ ვერ გავუმთავრებთ ბოლომდე იმ იარებს, იმ ადამიანებს, ვინც უდანაშაულოდ დაკარგეს და დაზიანდნენ, დაშავდნენ ამაში, მაგრამ მაქსიმალურად
გავაკეთეთ ამისათვის, რომ გვეშველა რეაბილიტაციის კუთხითაც და სხვა კუთხითაც და კომპენსაციებზეც ვიმჟელებთ და იქნება, რომ მაქსიმალურად ჩვენ როგორც სახელმწიფო ამ კუთხით და საზოგადოების პასუხისმგებლობა ავიღოთ. მაგრამ არის კიდე მეორე მთლიანად საზოგადოების ასე ვთქვათ, აი სხეულზე მიყენებული ჭრილობა, რომელიც აი დღეებმა მოიტანა და აქ, რა თქმა უნდა, გამოძიების დასრულება, სრული სურათის დადება და ყველაფრის თავის ახალის დარქმევა, როგორც პოლიტიკური, ისე სამართლიანი პასუხისმგებლობის დასრულება, ყველა მიმართულებით არის ჩემთვის კრიტიკული იმისათვის, რომ ჩვენ ეს ფურცელი გადავშალოთ. ჩვენი ისტორიის გადავშალოთ ღირსეულად. ისე რომ მე უკვე თანხმობისკენ წავიდეთ და იმ პროცესებისკენ, რომელიც სასამართლო რეფორმა არის მეოთხე ტალღა გასაკეთებელი, რომელიც ჩვენი შვილების მომავალს ეხება და უმნიშვნელოვანესი თემა არის და ეხლა თითქოს გადაიფარა. უამრავ ძალიან და მაჩვენებელს უზრუნველესი მოსამართლეების საკითხი არის ეხლა მისაღები, გასაკვები და კანდიდატი, რომელიც წარმოდგება და ჩვენ უნდა მივიღოთ. ამ საარჩევნო კოდექსს ჩვენ კი ინიციატივით გამოვედით, მაგრამ მისატანია ეს თემა, კონსტიტუციის ცვლილება არის შესატანი და ის ჯელობა რაც დღეს მიდიოდა და მე მგონი საკმაოდ კონსტრუქციული რაც ნიშნავს, რომ პოლიტიკური სპექტრის ეს უკვე მისაღები პროცესია ძალიან და იმიტომ სერიოზული მსჯელობა და აბსოლუტურად კონსტრუქციული მსჯელობა მიდიოდა საარჩევნო პროცესებთან და კანონმდებლობასთან დაკავშირებით. ეს მეორე მიმართულება, რომელიც ასევე მისაყვანია, მისატანია. ბოლომდე რომ მართლაც რომ ჩვენ 2020 წელს პარლამენტს ავირჩევთ, იქ მაქსიმალურად ყველა ან მოქალაქე დიდი ჯგუფების ინტერესებს გამოხატულები იყვნენ და პოლიტიკური პასუხისმგებლობის განაწილება მოხდეს ამ ქვეყნის მართლაც. რომ არ იყოს პოლარიზაცია აქეთ ეს, იქით ეს. რომ ეს არ ვიცი, ეს დივერსანტების და მავნებლების პარტია ერთხელ და სამუდამოდ გაქრეს ამ პოლიტიკური ასპარეზიდან, რომელიც ესე ვთქვათ პარაზიტირებს ამ ფსევდოპატრიოტიზმზე, ამ იმის გაღვივებაზე, ასე ვთქვათ, შუღლის დაპირისპირების ტრობის ადამიანებში, ადამიანის უბედურებაზე პარაზიტირება. უბედურებაზე პარაზიტირება, აბა რო გიხარია, რომ სანქციები თუ დააწესა რუსეთს. კი ბატონო, ბატონო აკაკი, ეხლა რა მინდა კითხოთ, ცოტა პირველ კითხვას მინდა რომ დაუბრუნდე, იმიტომ რომ მე მეჩვენება რომ სასიკე ვიღაცები ლაპარაკობ და მაგათი დაქირავებული ვითომ ექსპერტები ძალიან კაი საქმე იქნება რუსეთთან დააწესაო რა. ესო ჩვენ აუცილებლად დივერსიფიცირების საშუალებას მოგცემსო. კი ბატონო. კარგი იქნება ხარის სამაღლეთ ღვინოებისა და იმ ადამიანებს რასე უნდა დღეს რომ ჯავშანი მოიხსნა ადამიანმა და თქვენ ამბობდით ამის თაობაზე დღეს და ეს ისეაც უნდა გავაკეთოთ. დივერსიფიცირება ეს მიზანმართლა გავაგრძელოთ, მაგრამ დღეს რას ვეუბნებით პასუხისმგებლები. კი ბატონო, ზუსტად ეგ მინდა რომ გითხოთ დღეს რას ვეუბნებით. ეხლა თქვენ პირველ კითხვაში და მოდით ეხლა ასე შევხედოთ სიტუაციას. მე ისმის რომ იქ რუსეთი უცებ აღმოჩნდა მზად რომ ეს თქვათ ეს სანქციები, თქვათ ეს ქმედებების ნაბიჯები გადაედგა და ასე შემდეგ, აქედან პროვოკაცია, თითქოს აქ გამოიკვეთა ნიშნების რომ აქ რაღაცა თითქოს რუსეთი ყოველთვის მზად ხდება ჩვენ შეცდომას. კი ბატონო, ამასთან ერთად გამოიკვეთა სიტუაცია რომ ოპონენტს, არ ვიცი, შეთანხმებული იყო. ზაფხულში უყვართ ეს. ხო, შეთანხმებული იყო ეს ყველაფერი თქვენს პოლიტიკურ ოპონენტებსა და რუსეთს შორის თუ უბრალოდ დაემთხვა მათი ინტერესები. ეს არის ისტორიაში არჩევლება დაემთხვეს, ხო? კი ბატონო, მოდით სხვა რამეს კითხავთ. როგორც არ უნდა შეთანხმებული იყოს სამხედრო დივერსია მეორე დღეს ეხლა კი ბატონო, როგორც არ უნდა შეთანხმებული იყოს, როგორც არ უნდა მზაობა იყოს რუსეთის მხრიდან და ასე შემდეგ, ამჟამად ხელისუფლებაში ხართ თქვენ და ქმედებების მოლოდინი საზოგადოებას აქვს თქვენგან. ახლა რასაკეთებს მართველი გუნდი, ხელისუფლება იმისთვის, რომ იმ საფრთხეების ნეიტრალიზება თუ არა მინიმუმამდე დაყვანა მოხდეს, რომლის წინაშეც დავდექით, პირველ რიგში ამ შემთხვევაში საუბრობ ეკონომიკურთან. მე მაინც იმედი მაქვს, რომ პოლიტიკურ ნაწილზე სამხედრო კონფრონტაციასთან მე იმედი მაქვს, რომ არ მივალთ. თან იმ პირობებშიც თქვენ დატოვეთ საკონსტიტუციო ცვლილებების და საკონსტიტუციო ჩანაწერი, რომელიც გიზღუდავთ სახელმწიფოს ეკონომიკაში ჩარევას და გარკვეული სფეროების სტიმულირებას. ხო, იცით ახლა ჩვენ მიუხედავად ამისა, ქონდა სახელმწიფო პროგრამები, რომელიც ეკონომიკურ სტიმულირებას აკეთებდა სწორედ დივერსიფიკაციის კუთხით და ერთ-ერთი მიმართულება ძირითადი ეს იყო, რომ რუსეთის დამოკიდებულება შეგვემცირებინათ და ეს მიმართულება კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს და კიდევ უფრო დივერსიფიკაცია ამ ზაფხულში. ამას ეხლა ვერ უსვარ, რა თქმა უნდა. დივერსიფიკაცია ამ ზაფხულში ვერ მოხდება. აქ შეიძლება ბევრი რაღაც სხვა რამეს დავხვდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ და მთავრობას აქ გეგმებით ესე, მაგრამ ამ გეგმების წინასწარ გაჟღერება, ასე ვთქვათ, რეალურად შეიძლება პირიქით ეფექტი გამოიწვიოს, იმიტომ რომ გითხარით, ომში ვარ პრაქტიკულ ჰიბრიდულში, ყავს მეხუთე კოლონა აქ ნაციონალური მოძრაობის სახით და მისი სატელიტების და რეალურად ცდილობენ რომ ყველანაირად ზიანი მიაყენონ ამ ქვეყანას და მის მოქალაქეებს, იმიტომ რომ მათი პრინციპი რა არის? ჩვენს მერე ქვაზე არ დარჩენილა, ხო? ხელისუფლებაში. გამოსავალი არის ის, რომ რა თქმა უნდა, ყველა ილუზია იმის თაობაზე, რომ ეხლა ჩვენ აბსოლუტურად შევამცირებთ და სასიკეთოში გადავიყვანთ მოკლევადიან პერსპექტივაში, ხასუსა, მოკლევადიან პერსპექტივაში, ერთ თვეში და ორ თვეში ამ ემბარგოს შედეგებს, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს რა, მაგრამ
ახლა არც ისეთი დიდი ზარალი იქნება ერთი, რომელიც შეიძლება თქვა იყო თუნდაც იმ პერიოდში, როდესაც პირველად შემოვიდა ემბარგო, ფარდობით იმაზე არის ლაპარაკი ჩვენ ეკონომიკასთან მიმართებაში, აბსოლუტურ ციფრებში არა და მეორე რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული ეს თქვა შემსუბუქების სტრატეგიაც იმას დაკავშირებით თუ არ თოლთან მიმართებაში სხვა მიმართულებით, მაგრამ ამაზე ხა მთავრობას აქვს თავის გეგმა, ამაზე ისაუბრებენ, გავაკეთეთ, მაგრამ ჩვენი პირველი ამოცანა დღეს თავიდან ავიცილოთ, რა თქმა უნდა. ამისთვის იდგმება პოლიტიკური ნაბიჯები. კი, შემდგომ ესკალაცია. გასაგებია, იმიტომ რომ დღეს კითხვა ბატონმა პუტინმა რომ ჩვენ მეო ასე ვთქვათ არ შემოვიღებდიო სანქციებსო ჩვენი ქართველი ხალხის პატივისცემის გამო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთავრობამ უკვე ეს გაწყვეტილება მიიღო, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება შეიძლება. ეს არის დამოკლეს მახვილ დაკიდებული. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა მზაობა გვაქვს, მაგრამ იმის ილუზია, რომ ჩვენ ახლა გვექნება, რომ მაქსიმალურად აბსოლუტურად აღმოფხვრით შედეგებს, ეს სამწუხაროდ ვერ გვექნათ. ბატონო აკაკი, აი შეჯამების კი რო წავიდეთ, თქვენ და ცოტა სხვა საკითხია, მაგრამ მაინც მინდა რომ მოვისმინოთ თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. ის რომ იქნება ეს ბარიერი, ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერი, რაც ბევრი პოლიტიკური, ახალი პოლიტიკური მოთამაშისთვის აჩენს ახალ შესაძლებლობებს, ხო? მაგალითად დღეს გააკეთდა მამუკა ხაზარაძის მიერ განცხადება, სადაც მან დააფიქსირა, რომ გარკვეული ფორმით მონაწილეობა მიიღოს პოლიტიკაში. თქვენ როგორ აფასებთ თუნდაც ამ კონკრეტულ განცხადებას და როგორ უყურებთ, როგორ ასე ვთქვათ, წარმოგიდგენიათ მისი პოლიტიკური მომავალი? ან კარგად დასვით კითხვა, ბარიერთან მიმართებაში. ძალიან კარგია, რაც შეიძლება მეტი ადამიანი თუ შემოვა და მეტი თქვათ საზოგადოების უფრო მეტი ფენის გამოხატველი ინტერესებიც იქნება ამ პროცესში. ჩვენ დემოკრატიული საზოგადოება გვაქვს, რაც უფრო გამრავალფეროვნება პოლიტიკური პროცესი, სპექტრი, მით უფრო უკეთესი. ხა დანარჩენი ამაზე მეტის თქმა დღეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ჯერ გასაგებია რომ თქვათ საზოგადოებრივი მოძრაობა მე ალბათ პარტიად გარდაიქმნება ავტომატურად სადღაც გაზაფხულისთვის, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე. ხო, როგორც ხდება ხოლმე, მაგრამ ეს არ ნიშნავს ჯერ კიდე იმას, რომ რაღაც ვიცით იმის თაობაზე, რა ტიპის პარტიაზეა საუბარი, რა ტიპის სალაზეა საუბარი, ეს პროდასალურობას დღეს ბევრი იჩემებს და შესაბამისად ქმედებებით აბსოლუტურად საწინააღმდეგოს ნაციონალურ მოძრაობას თუ აიღებთ, მაგაზე უფრო რიტორიკა, პროდასალური, მე მგონი არავის არ აქვს, მაგრამ ქმედებებით გააჩნია საიდან შეხედავ ვინმე თუ არის ამ ქვეყნად და არ მგონია რომ ადრე მე მგონი სასარგებლო იდიოტები იყვნენ, ხო? იცით ეს გამოთქმა არის ასე ვთქვათ სპეც სამსახურების სარგებლობაში ხშირად რომ იყენებენ ადამიანს და მე მგონია რომ ყოველთვის ის 2008 წელს სასარგებლო იდიოტების როლში იყვნენ მიშა სააკაშვილი და მისი მთავრობა, მაგრამ დღეს უკვე ამას ვეღარ დავიჯერებ სასარგებლო იდიოტები არიან. ესენი არიან აბსოლუტურად უსარგებლო იდიოტები ამ ქვეყნისათვის და არიან ადამიანები, რომლებიც ტრობენ ამ ქვეყანას და ეს არის. მეტი არაფერი. ბატონო აკაკი, როდის რა იქნება მომავალში? როგორ იქნება, რაც მეტი ადამიანი შემოვა პოლიტიკაში, ჯობია, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანი გაინანწილებს ამ ქვეყნის მართვის პასუხისმგებლობას. კი ბატონო, ბატონო აკაკი, მე აი ბოლო ნაწილში ცოტა ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ამ ქართულ პოლიტიკაში ძალიან ბევრი უპასუხისმგებლო მე ისე საპრეზიდენტო რესპუბლიკაზე გადავალ 8 წელიწადში, ნახავთ, ისე ძალიან ბევრი უპასუხისმგებლო სუბიექტია ქართულ პოლიტიკაში, ამიტომ ვერ დაგეთანხმებით, რომ გაინაწილებს პასუხისმგებლობას. გადავალთ ისე საპრეზიდენტო რესპუბლიკაზე. ალბათ გადავალთ, მოგვიწევს. შეიძლება 5 წელიწადშიც გადავიდეთ ეგ. კარგი, დიდი მადლობა რომ ყავით ჩვენთან ერთად ამ საღამოს. ჩვენი შემდგომი სტუმარი იქნება პირველი არხის გენერალური დირექტორი ბატონი ვასილ მაღლაფერიძე. დაგველოდეთ რამდენიმე წამში მცირე ვიდეოს შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. რითია ეს პროექტი მნიშვნელოვანი, აი რეპორტერი რომ ნებისმიერ მოქალაქეს ყოველგვარი ფილტრის გარეშე შეუძლია მიაწოდოს ნებისმიერი ინფორმაცია დანარჩენ მოქალაქეებს და ეს იქნება განთავსებული რამოდენიმე წუთის განმავლობაში ყოველგვარი ფილტრის გარეშე. ყოველგვარი ეჭვი რომ აქ არის თქვათ ამასთან უკვე იქნება განხარწყლებული რომ აქ რაიმე ან ესე ვთქვათ შეგდებულად ხდება მიჩუმათება, სადღაც არის ეკოლოგიური პრობლემა, სადღაც არის შეიძლება სოციალური პრობლემა, სადღაც არის პოლიტიკური პრობლემა, ნებისმიერი მოქალაქე რომელსაც აქვს ტელეფონი და ეს დღეს ყველას აქვს მომენტალურად შეიძლება მიაწოდოს მთელ დანარჩენ საქართველოს, რომლის გამომხედებელი იქნება არა მხოლოდ პირველი არხი, არამედ ნებისმიერი საინფორმაციო საშუალება. ეს მე ვფიქრობ კიდევ უფრო მაგრად ხელს შეუწყობს და ძალიან შეუწყობს ხელს ასე ვთქვათ დემოკრატიზაციის პროცესს.
ბრუნდებით ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ჩვენთან ერთად არის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის გენერალური დირექტორი ვასილ მაღლაფერიძე. საღამოშიდობის, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. საეთეროდ გამოვიყენებ ფორმას ბატონო ვასილ. ესე ისედაც შეგიძლიათ რომ თავს ნუ შეიზღუდათ. ისეთი დროა რომ ახალი პროექტი მოდი ჯერ ამით მოკლედ ამითი დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ჩემთვისაც, თქვენთვისაც და მთელი ჩვენი არხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებელი ახალ პროექტს იწყებს ხოლმე და აი რეპორტერი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. უკვე ახსენეთ ეთერში იმ კომენტარისას, რომ ეს დემოკრატიას შეუწყობს ხელს. და მარტივი კითხვით დავიწყებ, რატომ? ხო, ნუ ეს უფრო წარუდგინოთ ერთად მაყურებელს, ამაზე ბევრი ადამიანი მუშაობდა პირველ რიგში, საკმაოდ დიდი ხანი მუშაობდით, ამისი მე ვფიქრობ, რომ ეს დააინტერესებს ადამიანებს და თანდათან უფრო მეტი ადამიანი, ესე ვთქვათ, შემოვა და გაეცნობა მას და ჩვენც ბევრს გავაკეთებთ. ამ არეულმა დღეებმა ჩვენ უფრო ესე ვაპირებდით დიდს და თითქოს 2 კვირა გადაგვედო იცი გიორგი. თქვენ და შენიც ამის შესახებ ეხლა რა აქამდე მაინც ყველა ინფორმაცია, როცა ეხება მასობრივი ინფორმაციის საშუალებას და არ გულისხმობ სოციალურ პირად გვერდს, ბუნებრივია გადის, ნუ ფილტრს თუ არ გადის, რასაკვირველ ფილტრსაც გადის, ნუ იმ სარედაქციო პოლიტიკას. და ჟურნალისტების მეშვეობით ჟურნალისტის თვალით დანახული მიეწოდება და პროდიუსერის თვალით დანახული ინფორმაცია მიეწოდება. უშუალოდ ის ნედლეული. აი ეს ნედლეული გადამუშავდება ინფორმაციის ნედლეული, ხლა არ ვიცი რამდენად სწორად ვავ ამ სიტყვას. ეს პროექტი საშუალებას იძლევა, რომ საქართველოს თითოეულ მაცხოვრებელს, ნუ ვისაც ესე ვთქვათ, არის აქვს მობილური ტელეფონი და ამით სარგებლობის სურვილი აქვს და უნარი აქვს და ну ამ თემასთან ლოდნავ მაინც არის ეს არის დიდი უმრავლესობა და ყოველ დღე იმატებს იცით თვითონვე მიაწოდოს ინფორმაცია დანარჩენ მოსახლეობის დანარჩენ ნაწილს და ყოველგვარი ფილტრის განეშე განათავსოს. რასაკვირველია, ეს ეხება პრობლემას, ეს ეხება რაიმე შევთხოვას, ეს ეხება სოციალურ პოლიტიკურ მოვლენას, სადაც ადამიანები შეესწრება ამით შეუდარებლად იზრდება არეალი, საიდანაც შეიძლება ინფორმაცია მოვიდეს, იმიტომ რომ ნებისმიერ ყველაზე განვითარებულ ტელევიზია იქნება თუ მედია საშუალებას აქვს შემოზღუდული კორპუნქტები და ეს მაინც ერთეულებზე აქ ლაპარაკი ხარ ვთქვათ რამდენიმე ათეულზე, აქ არის მთლიანად ჩართული, გათავსდება. გარდა ამისა, ეს არის ერთი მხრივ მას აქვს თავისთავადი ღირებულება. მეორე მხრივ ეს არის, რასაკვირველია ჩვენი არხისთვის არის ის მასალა, რომ შემდეგ ამას გაყვე, მაგრამ არა მხოლოდ ჩვენი არხისთვის, ნებისმიერი მედია საშუალებისთვის, აი გაიგერო იქ რაღაცა ხდება და უკვე ესე ვთქვათ, რაღაც ან ჩეპეა, ან რაღაცა. თუმცა ეს არ არის მხოლოდ ამაზე გათვლილი, ეს ერთ-ერთი მისი ფუნქცია, აქ ბევრი რამოდენიმე ფუნქცია კიდე ეს არის, თქვათ, ნიჭიერი ადამიანების წარმოჩენა, თქვათ, რაღაცას ასრულებს, ეს არის ერთგვარი სახალისო ამბები, არის რუბრიკა, რომელიც აქტუალურია სხვადასხვა და რო გაკეთდება კლიპში ნახავთ, ეს მაინც და მაინც ძაღლებზე, ანუ ახლა ესეთი გულდათოთხული ადამიანები არიან ხოლმე, დავკარგე ვიპოვე და ადამიანებს შეეძლებათ განათავსონ და თქვათ, ამითაც დაეხავთ. აი ეს არის ამის მეორე მხრივ და ფუნქცია ეს ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ჟურნალისტიკით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის, ვინც ამ სფეროში სწავლობენ ან აპირებენ, რომ უშუალოდ აქ მოსცადონ ბედი და მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ წარმატებული ადამიანი ყოველგვარი CV-სა და ასე ვთქვათ რა ფორმალობების გარეშე უსებ შეიძლება აღმოჩნდეს რომელიმე მედია საშუალებაში. ეს არის მოკლედ რაც შეიძლება იყოს. კი ბატონო, ანუ რეალურად რო ვთქვათ, ეს არის პლატფორმა, სადაც შეიძლება ინფორმაციის განთავსება, სადაც შეიძლება მიიღება ინფორმაციის. გაუკეთრავი ინფორმაცია. კი ბატონო, თან რეალურად საზოგადოებას აძლევს საშუალებას, რომ თავად იყოს ინფორმაციის მოწოდების თუ მიწოდების საშუალება თუ წყარო და ასე დავამატოთ ეს ნახევრად ხურობით, თუმცა სახუმაროებია, რომ რასაკვირველია, ესე ვთქვათ, ეს უხავსობით გატაცება საკარ მიექცება ახლა ფართო გასაქანი. რაღაც ფილტრი არის. ნუ ესე ვთქვათ, ეს ასევე მნიშვნელოვანია, რომ დეზინფორმაციის გავრცელებისთვის არ იქნას გამოყენებულები. აი, აქ უკვე ჩვენ უნდა ესე ვთქვათ, რომ დეზინფორმაცია რაც შესაძლებელი იქნება, ამ კუთხით ნაკლებად იქნება ფილტრი და აქ უნდა შევეგოთ, იმიტომ რომ ახლა ვთქვათ რაღაცას რო გეუბნება არ მინდა ხარ კატასტროფა ვთქვათ, ახლა ეს ყველა ეს თუ გადაამოწმე, მის იდეა დაიკარგება. ანუ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ეს
არის, მაგრამ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას ცხადია და მეორეს მხრივ არსებობს ერთი TVG-ის აპლიკაციაც, ვებ პლატფორმა, სადაც შესაძლებელია უკვე ნებისმიერი ინფორმაციის გადამოწმება. დავუზუსტებ, ეს არის პირველად ინფორმაციის მიღება, რასაკვირველია, იქ თუ რაც უფრო მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიეწოდება, თქვა, აი რაღაცა მოხდა, თქვა, მოხდა თუ არ მოხდა, რასაკვირველია, ბევრი მედია საშუალება ჩაერთვება და დიდი ხანი არ გაგრძელდება ეს. მოდი გადავიდეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც მათ შორის საზოგადოებრივ მაუწყებელს ეხება, მედიის დღევანდელი მედიის რეალობას ეხება. პირველი დავიწყოთ იმით, რომ მას შემდეგ რაც დაიწყო აქციები 20 ივნისიდან მოყოლებული, ცხადია ეს მანამდეც ხშირად ხდებოდა საზოგადოებრივ მაუწყებლის წინააღმდეგ, მაგრამ აი ამ 20 ივნისიდან მოყოლებული არაერთი განცხადება ვნახეთ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის მიმართ გარკვეული საყვედურები არსებობს. ხო არსებობს საყვედურები რაკურსთან დაკავშირებით, მაგალითად აქციების გაშუქებასთან მიმართებაში არსებობს საყვედურები, რომ აქ რაღაცა სხვანაირი ესე ვთქვათ სარედაქციო პოლიტიკაა და ამის შესაძლებლად მათ შორის უნდა მოვიდნენ გააპროტესტონ საზოგადოებრივ მაუწყებელთან პირველ არხთან ასე შემდეგ. მათ შორის არსებობს საყვედურები საწინააღმდეგო მხარესაც, რომ ადამიანები, მე ასეთი შემხედრია სოციალურ ქსელში, რომელიც ამბობს, რომ რატო გვაყურებინებთ ამ აქციებს მუდმივ რეჟიმში, რატო არ არის თქვათ ის პროდუქტი, ის გადაცემები, რომლებიც განსაკუთრებით ეს პირველ კვირას ეხებოდა, როდესაც პრინციპში სპეციალურ რეჟიმზე მაუწყებელობდა პირველი არხი და ძალიან საკმაოდ დიდი ხნის ბოლომდე, აქციების ბოლომდე ეთერში მხოლოდ აქციები იყო ხოლმე. რა არის პასუხი ასეთ კონტექსტზე? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ჩვენ კი ვიცით პასუხი რა არის, მაგრამ საზოგადოებას უნდა ესმოდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ის თავისად უნდა აღიქვამდეს ამ არხს. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე შეგიძლიათ თქვა ამის შესახებ, ვკამათობთ, მოდი ესე ვთქვათ, საყვედურები არის ხშირად ერთდროულად მოდის ხოლმე საყვედურები სხვადასხვა დაკავშირებით, რომ რასაკვირველია სასიამოვნო არის თქო და ხალხი რიტორიკა ავიწყოთ აწყალბი ჭკუის კოლოფობა, მაგრამ რეალობიდანაც გამოვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვუყურებთ არა მარტო ქუჩაში საზოგადოებაში, სოციალურ ქსელში, საზოგადოება არის მკვეთრად პოლარიზებული. ის ვინც ამაში არის ჩართული, ის ვინც საყვედურებს გამოთქვამს, თქვა, ვინც ამით არის ესე ვთქვათ დაინტერესებული. შეიძლება რაღაც არ აინტერესებს და ის უბრალოდ სხვა პროდუქტით არის დაინტერესებული. აი, ვინც ამით არის დაწინებული, მკვეთრად პოლარიზებულია. ჩვენ მოდი ესე ვთქვათ, აბა დავუკვირდეთ საუბრის სტილს, მოქმედების არეალს და მეტიც ყოველდღიური აი პოლიტიკური ძალები როგორ აფასებენ, ესე ვთქვათ, ერთმანეთს. ამ თვალსაზრისით ახლა მე არ მაქვს პრეტენზია აბსოლუტურ სიმძლეზე, მაინც, მაგრამ როცა პოლიტიკური ძალები ყველანაირ საშუალებას იყენებენ ერთმანეთის წინააღმდეგ, მე ვფიქრობ, რომ ვიფიქრე ხოლმე ამაზე და გონია, რომ ძალიან შორს არ ვარ, რომ მათთვის მედია არ არის მედია პირდაპირ მნიშვნელობით, ეს არის ბრძოლის ინსტრუმენტი და ბრძოლის საშუალება, საცეცხლე წერტილია, თუ შეიძლება ესე ითქვას. ასეთ შემთხვევაში, როგორც არ უნდა იყვნენ, მე ამას პრეტენზიით ვიტყვი, რომ საზოგადოება მაუწყებელი თავის ბუნებიდან გამომდინარე, ეს არ არის მარტო გიორგიზე, ჩემზე, თქვენზე დამოკიდებული, საზოგადოება მაუწყებელი ნებისმიერ შემთხვევაში და მით უმეტეს ჩვენ ძალიან ვცდილობთ არ გამოხატავს არავის ინტერესებს. ამიტომ ხე რაკურსიც მოგახსენებთ. ამიტომ ყოველთვის ამაზე გამოდის, რომ ფაქტობრივად ყველა უკმაყოფილო იქნება, თუ ეს არ ასრულებს მის, ესე ვთქვათ, ფუნქციას. ამას გარკვეულწილად უნდა შევეგუოთ ამ ტიპის საზოგადოებრივ მაუწყებელს. მე არ მინდა ცუდი იმით ვილაპარაკო და ესე არა ახალ ცოცხლება. საზოგადოება მაუწყებლის ცხოვრებაში და ისტორიაში იყო პერიოდები, როდესაც ის იდგა მკვეთრად, ასე ვთქვათ, იმ პოზიციაზე, რაზეც იდგა. მკვეთრ პოზიციაზე იდგა. მან იცოდა თავისი ადგილი ამ პოლიტიკურ ბრძოლაში და მას რასაკვირველია ყავდნენ მოწინააღმდეგეები, მაგრამ მას ყავდნენ მოკავშირეები. ამ თვალსაზრისით დღეს საზოგადოება მაუწყებელს მოკავშირე არ აყავს და ეს სწორია, მისი მოკავშირე უნდა, მაგრამ ყველამ ერთად უნდა დაინახოს, უნდა იყოს ერთი მაუწყებელი, რომელიც აი ხა დღეს ჩვენ რაკურსს უყენებთ, რომელიც ისე დააყენებს რაკურსს და მე გართულობთ ისე როგორც ეს ჟურნალისტთა გადაწყვეტა. სხვა შორის მე მინდა აქვე ჩვენ ეს არ ნიშნავს რომ პასუხებია როგორ, რაც კი აქცია შუქდება, ვიციც კი შუქდება აქცია. კამერა იქ ქვედა კამერა, როდესაც ახლა მე ვუყურებ, ეს ალბათ გადაიცემა ხო ეს ტელევიზიასაც მე ვუყურებ, ყოველთვის მან დაყენია. და ყოველთვის ვანაყენება და არა იმიტომ რომ ჩვენ მანდეს ადგილი ან მოგწოს ან არ მოგწოს. ეს არის ის ადგილი საზოგადოება მაუწყებელმა მოახერხა იქ არ უამრავი ტექნიკური ამბავი დადგა. ეხლა ზოგს აქედან მოწონს, ზოგს არ მოწონს, პრეტენზია არის, ხა ეს არ არის გადაწყვეტილება. ზოგს უნდა რომ ბევრი გამოჩნდეს, ზოგს უნდა რომ
გამოჩნდეს ცოტა ზოგს ამ ეს გაივლის სანათან და ამ ტიპის პრეტენზიები არის რაღაცა ვთქვათ ლექსიკა. არ გამოურიცხავ გარკვეულ ესე ვთქვათ შეცდომებსაც და საყურებლები ასეთ როცა საზოგადოება არის ძალიან გაღიზიანებული და ყველაფერში ხედავს ასე ვთქვათ ყველა საქციელში ნებისმიერ საქციელში ადამიანები ჩვეველოდებით რომ ეს უნდა იყოს მტრული ან რაღაცა შეფარული ან რაღაცა ბუნებრივია ასე ვთქვათ მაგრამ მე მგონია რომ საზოგადოება მაუწყებელი რაღაცნაირად ამას უკვე კარგი პრეტენზიით ვამბობ რომ აღმავლობის პროცესია და სულ უფრო მეტად დავინახავთ ჩვენ ყველა მის და საზოგადოება და პოლიტიკური ძალებიც მის ესე ვთქვათ მნიშვნელობას, იმიტომ რომ თანდათან მე ვფიქრობ ის ეტაპი დადგება ის ეტაპი, როდესაც ეს ორპოლუსიანობასთან ერთად და ამას რასაკვირველია გადმოდიოდა ეს ორპოლუსიანობა განაპირობებდა ამ ორი პოლუსი ცდილობდა გავლენების ესე ვთქვათ და მე არ გულისხმობ მარტო ისეთ გავლენებს ეს ყველაზე ადვილი მოსაგირებელია და მე ახლა არ დავიწყებ ახლა ვიღაცამ ტელეფონი დარეკა და ყველაზე ადვილია მაგრამ ფსიქოლოგიური წნეხი ეს არის ბულინგის მცდელობები რაც განუწყვეტლივ არის ეს ადამიანებზე მოქმედებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გარკვეული ჩარჩო გაგებები რასაკვირველია გარკვეული ჩარჩო მე ყველას ვაქვს ყველა ეს ხო ცალკეა ხო ეს ჯერ კიდე როდის იყო დაწყებული ესე ვთქვათ ფეხბურთი ყველა მიცის თეატრი, ყველა ვიცით, ყველაფერი ტელევიზიაც ყველა აქაც ვიცით და თქვა უამრავი რამ. ეხლა მაგალითად თქვენ თქვით რომ ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს. რთული რამ გადაწყვეტილებებია, უნდა გადავცეთ თუ არ გადავცეთ, ჩვენ უამრავს ვფიქრობთ, არ დაგვაიწყდეს რომ იქ არის უამრავი პროდუქტი, რომელიც მომზადებულია, მე ის გვიწევს აი ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილებები, რაც მივიღეთ ყოველგვარში, რომ უნდა გადაგვეცა, მე როდემდე უნდა გადაგვეცა, ამის გამო უამრავი რამ ვერ გადავცეთ. მაგალითად უკმაყოფილება იქნება რიცხვი წამერი ამ დღეების გამო და ფეხბურთი იქნება ახლა ორი ფეხბურთი ორი ჩვენი გუნდი თამაშობს ხუჩაბაც ხო თამაშობს ხუჩაბაც ზეგ თამაშობს აი გუშინ წინ ჯერ კიდე ვსჯელობდით ძალიან რა უნდა ვქნათ რაღაცა დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება რომ არა ეს ახლა ყოველდღე არ ხდება ეს ამბავი საქართველოს გუნდები თამაშობენ სპორტში ადამიანებს სპორტი აინტერესებდეს ტელევიზია მათთვისაც არის და ორივე გაიმართება პირველ რიგში მე დარწმუნებული ვარ გამოჩნდებიან ადამიანები და იტყვიან რომ რაღაცა შეიძლება ან წინასწარ მოხდეს ჩვენ ვერ დავგეგმოთ ან თქვა რაღაცა აქცია გაგრძელდეს და ვიღაცა იტყვის რატო არის აქცია რატო არ არის ეს და ასე შემდეგ რატო არის ფეხბურთი რატო არ არის ძალიან რასაკვირველია გზნობიარეები ვართ მაგალითად გეტყვით რომ აგერ სულ ცოტა ხნის თქვა ჩვენი სამსახურია რომელიც ამ პრეტენზიებს აგროვებს და ჩვენ მას ვითვალისწინებთ თქვენ ეცნობით ხოლმე პრეტენზია იყო მაგალითად რატო აცოცხლებთ ამ პარტიებს მოგეხსენებათ ახმულოვან ბარიერთან ერთად ბუნებრივია ეს ჩაერთო პროცესებში გააქტიურდნენ და აი ვიღაცას ის არ მოწონს ვიღაცას უნდა რომ მაინც და მაინც ეს მოვიდეს და ასე ანუ ეს პროცესია თუმცა რასაკვირველია ჩვენს უნდა მუდმივად აქ ძალიან მივადევნოთ თვალი რომ ჩვენს გვექნება შესწავლები ახლა შეუცდარი ზოგადად მედიის ფონის შეფასებაზე რო გადავიდეთ შეიძლება ითქვას რომ ჩამოყალიბდა ორი ძირითადი ტენდენცია შეიძლება ითქვას მახინჯი ტენდენცია პირველი ეს არის ის რომ ხდება ბილსიტყვაობის ნორმალიზაცია და ეს ჩვეულებრივ ამბად იქცა ხო ანუ ხა ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე რომ რაღაც პროდუქტს ქმნის პირველი არხი სადაც უფილტროთ შეიძლება ადამიანებს რაღაცების დადება უცბად ასე თქვათ მომივიდა თავში ეს საკითხი ის ასე თქო და კითხვასაც ეხმაურება რომ ანუ ეს ჩვეულებრივ ამბად იქცა და მეორე რაც შეიძლება ითქვას რომ ამას განაპირობებს ეს არის მედიის პოლარიზაცია ეს მეორე ტენდენცია თქვენი აზრით რა არის ამის ასე თქვათ უმთავრესი მიზეზები რომ ასე დეგრადირდა შეიძლება ასე ითქვას ქართული მედია და ამგვარ პროდუქტს თავაზობს საზოგადოებას და რა შეიძლება იყოს საზოგადოებრივი მაუწყებლის როლი ამგვარი ტენდენციების დაძლევაში. ჩემი დათქვა ცინიკურად არ მინდა გამოჩნდეს, თუმცა შეიძლება იყოს ესეთი ელემენტები, რომ ჩვენ ვართ, აი თქვენ თქვით რომ რატო დეგრადირდა და ნუ გახსენეთ ბილსიტყვაობა და ჩვენ უნდა ეხლა ესეც შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს, მაგრამ ეს მოცემულობა რომელიც ჩვენ ესე უნდა მივიღოთ რომ არიან ადამიანები ეს თქვენ მიგაჩნიათ ესე იტყოდნენ ხმე თან არა მარტო მედიაში საჯარო სივრცეში ზოგადად ეს არის შო თქვენ მიგაჩნიათ თუ ეს დეგრადირდა თუმცა ასევე ახსნიან და ადამიანები იტყვიან რომ პირიქით ეს არის პროგრესი ადამიანები ამით თავს მოიწონებენ და მეტიც ამით თავს იწონებენ ადამიანები და ეს არის მათი თვითგამოხატვის დამკვიდრების და ასე შემდეგ საშუალება და მართლა არა მარტო მედიაში არამედ საჯარო სივრცეში და რო იტყვიან ეს იქცა სამკაულად ახლა მოგესალმებით ვიღაცა იკეთებს ამ სამკაულებს დიდი დოზით ვიღაცა არ იკეთებს და ჩვენი კანონმდებლობით ეს მინდა გითხრათ ეს და ამას
გულას მithwestობი ხოლმე მართალია პირველად შეიძლება ჩვენ გვიკვირს ხოლმე მე გამკვირებია ხოლმე. ნუ ახლა ძალიან ესე ვთქვა ამ საქმეში ღრმად ჩახედული ექსპერტები და ჩვენ ესეთები არ გვაკლია. ხსნიან რომ ეს არის ზუსტად ხდება და ნუ ესე ვთქვა ამ სამკაულით უხვად სარგებლობენ. სარგებლობენ ჩვეულებრივად ესე ვთქვათ რომ იტყვიან მოსულა ეს სიტუაცია. ეხლა ამას რაც იქ მოსულა თავისი გამოხატვის ვისაც როგორ უნდა ისე გამოხატავს თავის საშუალებას. ამით სხვადასხვა თვითგამოხატვა არის ის, რომ როგორც გამოხატავს ადამიანი, რაც არის თვითონ, როგორც უნდა რომ დაინახოს, იმას გამოხატავს. აი, ძველად ახლა ამდენი არ იცოდნენ, რომ ბიჭი სიტყვა შეიძლება არა. ანდაზა იცოდნენ ერთი, რომ რომელ კოკაშიც რა დგასო, იმას გადმოასხამავ. ზოგან ძმარი იყო, ძმარი სხვადასხვა იაფი არ არის, ღვინოზე ძვირი ის კარგი ძმარი. ზოგან ძმარდებოდა ესა, ზოგან სუდათულიდან ღვინო სუდათ იყო, ზოგს ესეთი მოწოს, ზოგს ისეთი მოწოს. ასე რომ ამას ესე ჩვენ ესე ვერ მივხედავთ ამ თვალსაზრისით. მაგრამ გარკვეულწილად რეიტინგულის ხდება, ხო ეს ამბავი, ანუ აგარ შედეთ თქვენ, აი რა პრობლემაც არის, შეიძლება ითქვას. პირველად გეტყვით, მე ესეთი რასაკვირველი ხდება. პირველად, როდესაც მე მაგალითად დაახლოებით ტელევიზია რაც არის საქართველოში, იმდენი წლისა ვარ და ჩემ თვალწინ ვითარდებოდა ეს დარგი აი პირველად იყო პატარა რეკორდები იყო, ესეთ პატარა ეკრანით იყო და 2 კუბომეტრი ხექონა გარშებოდა, ეს იყო რაღაც რიტუალური ნივთი იყო, ფარდაკონა ჩამოფარებული და ირთვებოდა 1 საათით. მე ეს ვითარდება, მე რაღაც უფრო დიდი ტელევიზორი გაშდა ასე შემდეგ. იქ წამყვანი ესეთი სიტუაცია იყო, რომ უნდა აბსოლუტურად თქვენ კი არა, ესე გასტუკით მოწესრიგებული ყველა სიტყვა და აი მე იყო რომ აი თუ პატარა პაუზასაც კი გააკეთებ და მეორე დღეს ალაპარაკო ხდებოდა, რომ აი პაუზა გააკეთა, რაღაც ეკრანი გაცივციმდებოდა. პირველად რომ რეკლამა გაჩნდა და ცოტა ესე თავისუფალია ჩვენ რო ესე ვზივართ მე მასთან აი თუ ჯინსი თუ ეს ამბავი იყო. მე ადამიანი ხვდა ეს არაფერი არ არის. მე ეკრანზე აკოცეს ერთმანეთს, მე თქვა იქ ეროტიული ფილმი გავიდა. მე ხალხი ფიქრობდა რომ აწის უამა შევხედაო, მაგრამ არ მოხდა. ხედავთ ახლა ყველაფერს შეუულია. ეს ერთი ხანობა დაიმკვიდრებს თავს. მე დაალაგდება ეს ადამიანები, ეს არ არის მარტო საქართველოში ახლა მოგონილი, ეს კაცობრიობა რაც არსებობს, ეს სიტყვები ყოველთვის იცოდნენ ამ ადამიანებმა. მე რაღაცა პერიოდები რომ აიღროვა ხოლმე ღვინოსავი დაალაგდება, მე არ ქვია ხოლმე, მე ძირითადად რაღაც საზოგადოების შეთანხმდა, მე დაარქვეს უზრდელი ზდილობიანი და მე ადამიანები რაღაც კატეგორიით შეთანხმდნენ რომ იყვნენ და უფრო ზდილობიანებმა ერთად ამჯობინეს ყოფრა უზრდელებმა რაღაცნაირად ერთად ამჯობინეს. ეს მოწესრიგდება. ეს დასაკვირად ნერვებს გვიდგის, ეს არ არის ტრაგედია. თუ ადამიანებს ეს არ მოეწონებათ, ამას ისინი არ შეხედავენ. თუ სანამ ადამიანებს ეს მოეწონებათ, ის ამას თქვა შეხედავენ. ხა სულ თქვა ტელევიზორიდან აუგზავნოთ, ნუ ცარიელ ოთახში მოახერხებენ და ჩაიწერენ და იმას მოусვენენ. ერთი მნიშვნელოვანი რაღაცაა. საინტერესო ანახავი იქნება ხალხი, რომელიც ზის და ჩანაწერში. მაგრამ აი ეს მთელი პროცესი, ეს ხო ძალაუფლება, ხო მედია ხო უბრალოდ არ არის რაღაცა სივრცე, სადაც ინფორმაციები ჟღერდება. ხო ეს არის გემოვნების შემადგენელი და მდგენელი, ეს არის ძალაუფლების საკითხი და ეს არის ადამიანის პროპაგანდის მექანიზმი. ხო ეს ფსიქიკაზე მოქმედებს, გემოვნებას აყალიბებს, ტრენდებს ქმნის და ეს ასევე კავშირში ამ პოლიტიკურ პროცესთან იმიტომ რომ ნებისმიერ სამოქალაქო ასე ვთქვათ განწყობები, პროპაგანდა, მედია სივრცეში ეს ყოფილი ანარეკლია პოლიტიკური პროცესის. ფართო გაგებით რომ ვთქვა. და ეს პოლიტიკური პროცესი როგორია, ხო? 30 წელია უკვე დღემდე ადამიანები რატომ თქვა რომ კვეთად პოლარიზებულია საზოგადოება პოლიტიკურად და იმის ნაცვლად რომ ადამიანებმა ერთმანეთთან მისასვლელი ხიდები იპოვონ, რაღაცა გარკვეული დიალოგის კულტურა შეიქმნა საზოგადოებაში, კონსენსუსი, გარკვეული დისკუსიის კულტურა, პირიქით ჩვენ უყურებთ რომ 30 წელია უკვე ადამიანები ერთმანეთთან ხიდებს წეხავენ, ხო ეს არის მაგალითად მოღალატეების სიალიყის აკიდება ერთმანეთზე, ეს არის რა ვიცი უსაფუძვლო იგივე გინება, იგივე უპასუხისმგებლობის ტირაჟირება, უნდობლობის კულტურის შექმნა, ნუ ამ ყველაფერში მედიას ამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ მედია მნიშვნელოვანი ნაწილია მთელი ამ პროცესის და ამ უგემოვნების გემოვნება სწორედ მედია ქმნის დღეს, ხო? ეხლა მედია მოდი ესე ვილაპარაკოთ, რომ მართალია ხშირად გავიგებთ ხოლმე ხა ჟურნალისტის ცემა როგორ შეიძლება და რა ესეთი თქვა და ერთგვარ გასაკუთრებული არ შეიძლება და საერთოდ ადამიანებმა ამ ცემატყებაზე ხელი უნდა აიღო, მაგრამ მედია არ არის განსაკუთრებული რამ ესე მოვლენა. იგივე მოვლენა არის, აქ კლებს კითხეს რომ კისერი რატო გაქვს მრუდეო და სხვა რა მაქვს სტორიო. კი აგულისხმობ რომ ეს მოიყოს. ეს არის ჩვეულებრივი ამბავები. ეხლა თქვენ ახეთ რომ ესე პესიმისტურად მე რასაც უყურებ ჩემი გადასახედიდან თქვა იმ წიგნებიდან რაც ისტორიაზე მაქვს წაკითხული. ეს არ გვაქვს ესე ტრაგიკულად. ეს 30 წელი არ არის ესეთი ხანგრძლივი პერიოდი. და თუ გადავხედავთ სხვაგან სადაც ესე მკვიდრდებოდა. თქვენ არ დაგავწევთ ჩვენ პირდაპირ აგერ იყო და მე ძალიან კარგად მახსოვს ეს და ვიყავი გაგანი ავტორიტარიზმიდან
რომელზეც ახლა თქვათ რაღაც ადამიანებს პროფესიად გაიხადეს, რომ რაღაც ადამიანებს ესე გვაბრალებენ, რომ თითქოს ის გვენატრება, რომ საიდანაც ესე ჩვენ ვცდილობდით გამოსვლას, მაგრამ მე ავტორიტეტიდან უცებ ვისკუპეთ ჯერ გაურკვეველ სიტუაციის და აი იმ ქაოსში, საიდანაც მერე დაიწყო ნელა-ნელა დალაგება დემოკრატიამ. რასაკვირველია, ძალიან ძიმე იყო ის ქაოსი, მაგრამ იმ სამყაროს ქაოსიდან არის შექმნილი და ეგრე იწყება ყველა მითშიც იმ შექმნა. აი აირია ეს 90-იანი წლები. დავიწყეთ ფაქტობრივად თავიდან. აი როგორც კოსმიური აფეთქება, ისე მოხდა. ეხლა ნახეთ რა დღეს რა პროცესი მივიღეთ უკვე. რომ უსმენთ ხოლმე ხანდახან რასაკვირველია, ამას რო უყურებ ნერვები გეშლება, ის მოღალატე, მაგრამ ნახეთ აი უკვე დავაკვირდეთ აბა მოღალატეს, ეხლა ფიქრობდით თქვენ წინა გამოსვლასაც უსმენდი და ისედაც მეტი ეხლა ხარ და უსმენ ხარ საქმე გაქვს ესეთ. ხო? უკვე შეიქმნა რაღაც ინტერესთა ჯგუფები, გინა პარტია დავახვათ პოლიტიკური გაერთიანებები, რომელთაც შეგვიძლია კი რაღაც გარკვეული ინტრიგები და რაღაც, მაგრამ საკმაოდ ყრივად ერთიანდებიან უკვე. მათ აქვს საერთო ინტერესები. ერთწუთი მე იმას ვიღაცა შეიძლება ეს მოღალატეთ მიეჭდია, მეხუთე კოლონად მიეჭდია. მათ რაღაცა აქვს ერთმანეთში, ყურშო თვითონ იციან. ეს ჯგუფები არიან ამ თვალსაზრისით. ეხლა როგორ ჩანს, მოგვიწევს და გასვლა, როცა ეს ჯგუფები ისავლიან ერთმანეთთან ლაპარაკს. დღეს უკვე მივიღეთ, აი განვითარების ეტაპზე ჯგუფები არიან, რომლებიც ამობენ. ჩვენ ვართ ძალიან კარგები. ეხლა მარტო 18 წლის მანძილზე მე ჩვენ ყველა ერთად დილა საღამომდე და შუაღამემდე და პროდიუსერებს კიდე ჩემზე მეტად უსმენთ ერთ გამოსვლებს. მე საწყედად არ ვუნებერები პათოსი სხვათა შორის. რომ თავდით აქეთ-იქით ერთმანეთსგან ძალიან არ გასხვდება, თითქოს ძალიან ჯგუფები ერთმანეთს გასხვდება. ძირითადი არის ადამიანი გამოდის და ამბობს მე ესე იგი უტრირებულად ამიტომ არ ვამბობ რომ იმეს არ დავცი, მაგრამ ძირითადი პათოსი ეს არის არა მარტო ეხლა. აი ძირითადად ამას რომ პირველი მეგობრებო, მე მინდა რომ აზრი დავაფიქსირო. ეს სიტყვა ძალიან პოპულარული, საერთოდ დაფიქსირება ნიშნავს რაღაცა რომ გინდა დააჭედო და მე დააფიქსირო რაღაც მაკელოდები რომ რაღაც ლაოძივით აზრი იქნება. ეს დამკვიდრებულია რაღაც კონფუციის დონეზე იტყვის რაღაც. და ეს არის რომ მეგობრებო, ადექით ეხლა სახლებიდან, მოდით აქ ერთად ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს და აი იქ არის რაღაც მტრები, არა აქვს მნიშვნელობა გვერდზე 100 მეტრში, 100 კილომეტრში და სადღაც. მაგრამ თავარი ამ ადამიანებმა ვინც არის ამ პარტიის შიგნით ერთმანეთთან საერთო ენა იპოვეს. მათ უკვე იციან რომ აი ჩვენ კარგები ვართ, ეს განვითარების არის. აი გვერდზე სოფელში პირობითად ვთქვა, იქ ცუდები არის. როცა რადგან ეს ჩამოყალიბდება, ეს და ყალიბდება ეს სიტუაცია, ეხლა ამ ეტაპზე გადავალთ ალბათ და ეხლა ვიტყვი, აქ არაფერი გართულები განსაკუთრებული არა ვარ, ათადაბაბად ესე ყოფილა. რაც მოხდა სხვა ქვეყნებში, იქივეც მოხდება ამ ეტაპს გავდივარ. რასაკვირველია, არ იქნება ძალიან სასიამოვნო პროცესი. ადამიანები, ჯგუფები დიდხანს დაუძახებენ ერთმანეთს, რაღაც პერიოდი, შეიძლება მოკლე ხანს. ერთმანეთს მოღალატებს, მაგრამ ცხოვრება აიძულებს მერე რომ ერთმანეთთან მოერწყო და თანაარსებობა ისავლო. და მდინარეში ხო გინახიათ მომრგვალებული ქვები რო არის. ის დასაწყისში რო ნახავთ, კლდის ჩამონაცვენია და გალესილია, მაგრამ მე ვქობოთ რომ მოვაგდინარეს, ისე ყოხტათ არიან მომრგვალებულები, ერთად ალაგიან, გაგიხარდება რომ შეხედა. ესეთი იქნება ამ პოლიტიკური ჯგუფების მეტი. ეხლა ამ სტადიას გავდივარ და მედია თანდათან ესე ვთქვათ, ესეთი მიეჩვევიან რომ მედია არ არის დანაჩანგანი, რომელთაც მეორე უნდა შეჭამო. მედია არის, რომელმაც უნდა მოყვეს ადამიანებს როგორ აგარჩევინოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი აი სწორედ აი ამ ნაწილს მივყვეთ ახლა რომ მედია არ არის საშუალება ერთმანეთის განადგურების, სწორედ ეს შეიძლება ამის გამოყენება. რა თქმა უნდა, და არაერთხელ წარმატებით გამოყენებულა ცხადია. დღესაც კარგად გამოიყენება ამ მიმართულებით. და სწორედ აი აქ მინდა რომ ეხა ეს კითხვა დავსვა, რომ ჩვენ გვაქვს ეს პოლარიზებული საზოგადოება და შესაბამისად პოლარიზებული მედია, ხო? ეს რაღაცა ვთქვათ, ორი დიდი ესე ვთქვათ, მედია კონცერნი ერთმანეთის წინააღმდეგ, ერთმანეთის საწინააღმდეგო პოზიციებით. სამწუხარო მათ შორის ის არის, რომ არც ერთს არ აქვს ეგრეთ წოდებული პოზიტიური დღესწესრიგი, ხო? ორივე სამოცანა არის მეორე მხარის, ვთქვათ, გორმე დისკრედიტი, მედიებსაც მათ შორის. დისკრედიტირება. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვიღებთ ახალ პოლიტიკურ რეალობას, რომელიც შემოიტანა ნულოვანმა ბარიერმა და შესაბამისად ამან რეალურად რომ იმუშაოს, ანუ რეალურად მოგვცეს პარლამენტში ის სურათი, რომელიც სურათიც ამან წესით უნდა მოგვცეს, ანუ ის რომ მრავალფეროვნება გაჩნდეს პარლამენტში და იმ პარტიებს მიეცეთ შესაძლებლობა პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩაერთნონ, რომლებიც თითქოს გამოთიშული იყვნენ ამ პოლიტიკური ცხოვრებიდან,
ამისთვის აუცილებელია რომ მედია გარემოც რაღაც მიყვეს აი ამ ცვლილებას რა ანუ შესთავაზოს მათ შორის აი ამ გარიყულ პოლიტიკურ ჯგუფებს გარკვეული სივრცე რომელშიც ისინი შეძლებენ კომუნიკაცია დაამყარონ საზოგადოებასთან მე მეჩვენებადაც ხა ვიცი გარკვეული თვალსაზრისით რომ მეთანხმები ამაში საზოგადოებრივი მაუწყებლის როლი აი აქ სწორედაც რომ კარგად ჩნდება და კარგად შემოდის იმ თვალსაზრისით რომ ის მართლა შეიძლება აი ამ ყველაფერში არავისი და ყველას პლატფორმად წარმოჩინდეს კარგად და შესთავაზოს ზუსტად იმ პოლიტიკურ ჯგუფებს და განსხვავებულ პოლიტიკური თამაშიდან გამორთულ ჯგუფებს მათ შორის შესთავაზოს გარკვეული პლატფორმა როგორ არის აი ამ შესაძლებლობის გამოყენების პერსპექტივა ხო, ერთი დაპირისპირებას რომ თქვა ის მაინც ესე ვთქვა რომ ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, არ განსაკუთრებული არ არის. ესე იგი, არა, სულავდო ვთქვა ხა ჩვენ ხა ამ წუთშიც რაღაც მედიის ფუნქციას ვასრულებთ, არ უნდა იმ წუთში გვაქვს ხოლმე დირექტორი რაღაც გადაგვაქვს რაღაც ნაციონალურ ქართულ საკითხად. ჩვენ ჯერ კიდევ და ღმერთმა არ აქვს უფრო ისე იყოს, მაგრამ როგორც სხვა ქვეყნებში აქ ისეთი საკითხები გილიოტინით და სამოქალაქოები წყდებოდა, იცით თქვენ, აბა იქ იყო განსხვავებული აზრი თუ იყო და ზუსტად ესეთივე რიტორიკები, რატო ეს პოლიტიკური ცხოვრება ადამიანი ყველგან ადამიანია, გრენლანდიაშიც და საქართველოსშიც და ბოროტი კაცი კიდე დანიაშიც ბოროტიაო, ერთმა დანიელმა გითხრა. ერთმა ხო არც თუ ისე ესე ვთქვათ, ასე თუ ისე ჭკუა დასაჯერებელმა ადამიანმა, ხო? ხო და ეხლა მედიაც ჩემო ბატონო ბუნებრივი ამ პროცესშია და იგივე ეხლა ამერიკა კარგად მოგეხსენებათ რომ მედია დაყოფილია და ჩვენთან ესე ჩვენ ლაპარაკობთ რომ დასაკვირვებლად მედია არის ორიენტირებული ფაქტის სწორად მოწოდებაზე ის არ მალავს თავის ღირებულებას არც ღირებულებას და მოდი ესე ღირებულება კარგი სიტყვა მაგრამ თავის იმ ველს საიდანაც ის იმ ველზე არის ანუ მას აქვს სიმპათიები არის გაზეთები რომელიც დემოკრატების არის რესპუბლიკელების და ასე შემდეგ და სხვა შორის ეს არის ნორმალური ფაქტი როდესაც ამბობს რომ მაგალითად იგივე წამყვანები გარმალავენ რომ დიახ მე ამის მომხრევარი იმიტომ რომ ეს სწორია და ეს კარგია ამას ამობენ და ის ცუდია იმიტომ რომ აი რესპუბლიკელი ცუდია ან დემოკრატი ცუდია იმიტომ რომ ამას ასაბუთებენ ეს ჯერეთი ჩვენთან ეს ცოტა ეს შემოვა ეს კულტურა ჩვენთან ამბობენ რომ მე საერთოდ აი ესე ნეიტრალური ვარ, სტერილური ვარ, გუში გამრეცხეს და ესე გამაშრეს მერე გამომწეს და საერთოდ არანაირი პოზიცია არ მაქვს. ეს არის ხოლმე ცოტა ესე ვთქვათ, ცოტა საშიში და საეჭვო, იმიტომ რომ შეიძლება ამ ფრაზებს კი ამბობ, მაგრამ შეიძლება სროდეს იყოს დასამალი. ეხლა რაც შეეხება ჩვენ საკანონმდებლო დონეზე ვთქვათ, თვითონ ჩვენი არსებული სისტემა ამბობდა რომ ეს უნდა ყოფილიყო, სამპარტიული თქვათ, ისე მაგრამ ძირითადად ორპარტიული სისტემას გულისხმობდა, ეს უწყობდა ხელს. ეხლა ამას არ აკონონებდა, მაგრამ ეს სიტუაცია ეს მედიაშიც აისახებოდა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ეხლა პარლამენტში და ძალაუფლებაში რო ხარ, გინდაც ოპოზიციაში ეს გაძლევს გარკვეულ უპირატესობებს, ფინანსურს, შემდეგ თვითონ ინტერესის თვალსაზრისით, იმიტომ რომ შენ ახარ მოქმედი ასე ვთქვათ, განუწყვეტლივ დუელის მდგომარეობაში ხარ, შენ შუქთები და ასე შემდეგ. ეს ამას დავამატოთ ფინანსები. ეხლა თუ ეს გადავა ეს რეალობა, რასაც ლაპარაკობენ და რაზეც საუბრობენ და მე მეჩვენება რომ ამას ალტერნატივა არ აქვს, იმიტომ რომ ცხოვრება მოიტანა ესე და ეს იქნება გაიხსნა პოლიტიკური ველი და ვთქვათ ორ სამპარტიულიდან მე ჩემი პროგნოზით მე არ გამოვრიცხავ 10-12 პარტია იყოს ამ ეტაპზე, რომელიც ესე ვთქვათ იბრძოლებს არა, რომელიც ვთქვათ პარლამენტში ესე ვთქვათ დააკვირდეთ და შეიძლება მეტიც კი ჩვენ ამის რეალობა ეს ჯერ არ ვიცი მე 92 წელი კარგად მახსოვს ეს მიცემს ბევრ ინტერესთა ჯგუფს მე არ მინდა ახლა უკართ ნახო ამაზე მაგრამ აქვს ამის გამოსვლა ბევრ ინტერესთა ჯგუფს მიცემს რომ თავისი ინტერესი წარმოადგინოს და ეს ძალიან კარგია წარმოადგინოს ხოლო ჩვენი საზოგადოება მაუწყებლის მე ვფიქრობ რომ სწორედ მაქსიმალურად უნდა შეუწყოთ ხელი რომ იმ ჯგუფებს და იმებს რომელთაც ამისი საშუალებები არ ქონდათ და ჩვენ ვფიქრობთ ამაზე იგივე მათ შორის რაღაც ფორმატების ცვლილებთან დაკავშირებით. მე ამას დაუბრუნდი, ეს შეიძლება ვიღაცას მოეწოდოს, არ მოეწოდოს, მაგრამ ჩვენ ერთად შევთანხმდით, ეს ერთ-ერთი ჩვენი ვალია. და რატომ? იმიტომ კი არა ჩვენ ამით ამათ უწყობთ ხელს, რადგან საზოგადოებაში ის ცვლილება ხდება, რომ ეხლა ეს პოლიტიკური ძალები უნდა გამოვიდეთ, ჩვენ უნდა მოვახერხოთ ყველაფერი საზოგადოებას მოუყვეთ მაქსიმალურად ამ პარტიების შესახებ. ეს ორი გზით ხდება. ერთი ჟურნალისტები უნდა მოუყვნენ, მაგრამ მეორე ის ადამიანი თვითონ ის პარტიის წარმომადგენლებიც უნდა მოუყვნენ. აი ამათი სინთეზით უკვე მაყურებელმა უნდა გამოიტანოს, იმიტომ რომ ჟურნალისტი მოყვება მას, რასაც თვითონ ხედავს,
ხოლო პარტიის წარმომადგენელი რასაც მოყვება, ეს ვიცით ხო, არის ერთადერთი განუმეორებელი წიდან ჩამოსული და ჩვენად მოვლენილი. ბუნებრივია, მან ესე უნდა ილაპარაკოს, აბა ახლა თქვენ მოსატყუებლად მოვედი და რო შევალ მე საერთოდ არაფერს აღარ გავაკეთებ საკუთარი თავის გარდა, ამას არავინ არ იტყვის. ხო, არ გამახსენდებით თუ ამას არავინ არ იტყვის, მაგრამ ეს არის, თქვა, პროცესი, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ეგეთი იქნება, ეგეთიც იქნება, როგორცაც გამოვიცნობთ, ისეთი იქნება. კარგით, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ისე საინტერესო ფორმატი იქნება გადაცემის, პარლამენტარებს ჩამოყვედა, კითხო, გახსოვს თუ არა შენი ამომრჩეველი მაგალითად. და ჩამოასახელონ ვინ ახსოვთ, ან როდის გაიხსენებთ. მას მოვცემთ მაქვს მის გამოსვლა ძალიან ჩვენ ხშირად გვაქვს პასუხისგებლობის მომენტი სხვაზე გადატანის. აი ძალიან საინტერესო იქნება პირიქითაც რომ მეთქვა რომ ჩვენ ამორჩეულობა ჩვენც უნდა დავიხსოვოთ და თუ ცალსახად ნაოცხად ერთგვარსო არა შეურაცხყოფისთვის სულხასაბას აქვს ყვება და ლეონს ბიაბარეს უფლისწული ახსასდებათ. ამანო გალახარეთ გახსოვთ თქვენ და ახლა უწევთ ისე მოგიყვეთ მოკლედ დეტალებს ალბათ და დასვინეს მოკლედ და ამან უთხრა რომ აი ვირიშკვა და ესო როგორ აკადრე უფლისწულსო და აბა უთხრა რომ ერთხელო სადაცო თვითი დაუდეთო და სადაც ერთხელ დაეფლო იქო თუ მეორეჯერ გაიაროსო იმანო თუ იდაც ის ადგილი გააშრეთ მერეო სადაც ტალახში რო გაივლეს და ჩაი აბა მეორე ჩვენ ესეც უნდა გვახსოვდეს იმას უნდა კითხოთ ეს ამბავი და კარგია ეს მაშინ კითხავთ იმას თუ ჩვენ გვეხსოვება და კიდე ერთხელ მივალ და ჩვენ თუ გვეხსოვება რომ იმან ერთხელ რომ მოგვატყუა მეორეჯერ რომ მოგვატყუა მესამეჯერ მოგვატყუა და მეოთხეჯერ კვლავ ანგოლოზად მოგვაჩვენებს თავს თუ ესეა აი აქ არის სტატაშორის ერთია რომ მედია მათ მიუშვერს მიკროფონს და მათ ალაპარაკებს მაგრამ მეორეა მედიის ფუნქცია კიდევ არის რომ ამას რო გააკეთებს და რო კითხავს ესე კი არ იტყვის უბრალოდ ეს ჩემი საქმე არის თქვენ რას ფიქრობთო და ის ყველაფერს არა რო კითხავს კიდე რომ აი თქვენ რო ამას ამოდით ეგ როგორ არის ჩემო ბატონო მადლობა დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით ჩვენ დაგიბრუნდებით საავტორო ხედვით ჩვენთან დღეს საავტორო ხედვაში სტუმრად იქნება ნუკრი შოშიაშვილი ისტორიკოსი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ დღევანდელი პატრიოტიზმის და ნაციონალიზმის ფორმებზე. დაგველოდეთ ნუკრის მცირე ვიდეო ბლოგის შემდეგ დაგიბრუნდებით ეთერში. საქართველოში გავრცელდა კარნავალური პატრიოტიზმი. ანუ მოხდა პატრიოტიზმის კარნავალიზაცია. და ამას კიდე დაემატა ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, ეს არის სიმბოლური ძალადობა. ჩვენ ახალგაზრდებს ეუბნებია, რომ ისინი არიან თავისუფალები, იმიტომ რომ დგანან კონკრეტულ მიტინგს. არა და ისინი ამ პერიოდში თუ დავაკვირდებით, ვინ ეუბნება ამას, ესენი არის ყველაზე უღირსი, ის ძველი პოლიტიკური კლასი, რომელიც არ გამოირჩევა არც პრინციპებით, არც მორალით, არც რაღაც ღირებულებებით. და შესაბამისად ესეთი კლასისგან შექება არ უნდა იყოს მაინც და მაინც კარგი. ეს კლასი სწორედ აი ამ ახალგაზრდებზე ამკეთებს აქცენტირებას. ჩვენ გვჭირდება დაფიქრება იმის, თუ რა არის ჩვენი რეალური ეროვნული ინტერესები და ამ რეალურ ეროვნულ ინტერესებზე უნდა შევქმნათ, ავაშენოთ ჩვენი პატრიოტიზმი. დღესდღეობით საქართველოში პატრიოტიზმი მხოლოდ მიტინგებში გამოიხატება და ჯოს დახილში. იმის იქით არ მიდის ესეთი ფორმის პატრიოტიზმი ჩვენ შემოგვთავაზე ერთმა კონკრეტულმა პოლიტიკურმა კლასმა. და ეს კლასი ყველაფერს ცდილობს რომ არ მოხდეს გააზრება ეროვნული ინტერესების, რადგან ესეთი გააზრებული ეროვნული ინტერესები გამოიწვევს მთელ რიგ საკითხებზე დისკუსიის გახსნას. დღეს კი აი ამ კლასს აქვს ტაბუ დადებული მთელ რიგ საკითხებზე, მათ შორის ამ კლასის პოლიტიკურ დანაშაულებებზე აქვს ტაბუ დადებული და ამიტომ ხდება ესეთი პატრიოტიზმის კარნავალიზაცია. შესაბამისად, ჩვენი მთავარი ამოცანა დღეს უნდა იყოს ის, რომ გავხსნათ აი ეს დისკუსია და დავიწყოთ მსჯელობა თუ რა არის ჩვენი რეალური ეროვნული ინტერესი. რამდენად შეესაბამება ამ ეროვნულ ინტერესებს ის საქციელი, რაც დღეს ესე მოდაშია კარნავალური პატრიოტიზმის სახით. ამის გარდა ეს სიტყვაობა, რომელიც რუსთავი 2-ის და სხვა ესე იგი ტელევიზიებიდან გვესმის, ვნებს არა რუსეთს, არამედ საკუთარ საზოგადოებას. რადგან საზოგადოებაში ღირსების განცდა იკარგება
და ის ხალხი, რომელიც გამოვიდა რუსთავი ორის წინააღმდეგ, ეს არ იყო გამოსვლა პუტინის დასაცავად, ეს იყო გამოსვლა გარკვეული ღირსებების დასაცავად, იმიტომ რომ ამ აქტის შემდეგ ქართველებს წვენიათ იგივე რუსებთან ურთიერთობის, იმიტომ რომ ჩანს არა ღირსეული საქციელი, არამედ უღირსი საქციელი და თუ კი ჩვენ გვინდა რომ მოიპოვოთ მორალური უპირატესობა რუსებზე, ჩვენ უნდა მიქცეოდეთ მათზე ღირსეულად. ამ ქმედებებით კიდე აბსოლუტურად პირიქით ხდება და ეს ჩვენ საზოგადოების მორალურ მდგომარეობას საკმაოდ ძლიერად ურტყავს. ქართულ კულტურაში იყო მტრის დაფასება. ეს არ ნიშნავს მტრის სიყვარულს, რა თქმა უნდა, მაგრამ მტრის პატივისცემის კულტურა ჩვენ ქონდა, ეს გამოიხატება ჩვენ ლიტერატურაში, ვაჟა-ფშაველასთან. და ამ ღირებულებებით ნასაზრდოებია ქართული კულტურა. ეს რაც ხდება არის ქართული კულტურის აბსოლუტური უგულებელყოფა და მისი ამ კულტურის ესე ვთქვათ ბარბარიზაცია. სწორედ ამ ბარბარიზაციის წინააღმდეგ არის გამოსული საზოგადოება და სურს რომ რაღაცნაირად შეაჩეროს ეს ბარბარიზაციის პროცესი. ამიტომ პირველ რიგში ვისაც ვნებს ეს ბარბარიზაცია არის ჩვენ და არა რუსებს. ჩვენ უნდა შევძლოთ მოწინააღმდეგის მორალური დაჯაბნა და არა საკუთარი თავის ბარბარიზაცია. განებისთვის ძალიან მომეწონა შენი ბლოგი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან ხშირად მიდის საუბარი ნაციონალიზმის საკითხზე, ზოგადად ნაციონალურ დისკურსი პრევალირებს, სამწუხაროდ ნაციონალიზმის შინაარსზე არ მიდის საუბარი. და ის ფორმა, რომელიც არის დამკვიდრებული, ჩემი აზრით გარკვეულწილად შეიცავს სერიოზულ პრობლემებს, ხო? ან ქართული ნაციონალიზმი ბოლო შეიძლება ითქვას 27 წლის განმავლობაში დგას მხოლოდ რაღაცის ნეგაციაზე, რაღაცის უარყოფაზე. ეს რაღაცა არის რუსეთი და ის არავითარ შემთხვევაში დღეს რა ფორმითაც დგას, არ შეიცავს გარკვეულ პოზიტიურ დღის წესრიგს, ხო? ცხადი ეს ახასიათებს ნაციონალიზმს და იდენტობას, ზოგადად ნაციონალურ იდენტობას, ხო? თეორიები ნაციონალიზმის შესახებ ამას გვეუბნებიან, რომ ნაციონალიზმი ეფუძნება ჩვენ და ისინი, ასე ვთქვათ, დიქოტომიას. მაგრამ ამ ფორმით რაც დღეს დგას ჩვენთან ნაციონალიზმის რამდენად გვაქვს განვითარების პერსპექტივა, იმიტომ რომ ეს ხო განვითარებას მომავალსაც უკავშირდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველში უნდა ვთქვათ, რომ ეს ნაციონალიზმი არ არის ერთი სახის 27 წლის განმავლობაში ძალიან შეიცვალა. მოდი ვთქვათ, რომ გარკვეულწილად პოზიტიური ნაციონალიზმით დაიწყო და ეს ნაციონალიზმი გამათავისუფლებელ იდეებს იტევდა 80-იან წლებში, ხო? 80-იან წლების ბოლოში და 90-იან წლების დასაწყისში ნაციონალიზმი მისი ეთნიკური სახე მიიღო და პროექტი იყო, რომ საქართველოს მონოეთნიზაცია, ხო? მონოეთნიზაციის პროექტი იყო. აი ამის შემდეგ, რაც 93 წელს განსაკუთრებით წაგებული ომის შემდეგ ნაციონალიზმი იცვლება საქართველოში და ახალ ძალებს და ახალ ფორმებს იღებს 98 წლიდან, ეს პირობითად შეიძლება ვთქვათ 98 წლიდან და ამ ნაციონალიზმს შეიძლება უწოდოთ ევრონაციონალიზმი, ხო, ევროპული ნაციონალიზმი. რა არის ევროპული ნაციონალიზმი? ევროპული ნაციონალიზმი ზოგადად საზოგადოებას ყოფს ორ ნაწილად. ის ყოფს იმ ნაწილად, რომელიც უნდა გახდეს ევროპის ნაწილი, ევროპელ საზოგადოებად, ევროპის ნაწილად და მეორეს ეს ჰომო სოვიეტიკოსებად, ხო, დანარჩენ საზოგადოებას. შესაბამისად, პირველი რასაც არსებული ნაციონალიზმი, რომელიც დღემდე აი ხედავს ჩვენ აქციების დროს აკეთებს, ეს არის იწვევს გარკვეულ სამოქალაქო დაპირისპირებას. ეს სამოქალაქო დაპირისპირება, რა თქმა უნდა, ცივი ფორმის არის, მაგრამ ახასიათებს, დამახასიათებელია კულტურული შინაარსი. ჩვენ თუ აღვიქვათ აი ამ ნაციონალიზმის ასევე სოციალური კუთხიდან, მე კარგად დავაკვირდებით, რომ აი ესეთ კულტურულ კლიშეების უკან, რა თქმა უნდა, დგას თავისი სოციალური ბაზისი, ხო? ის საზოგადოება, რომელიც აი ამ არსებულ ეკონომიკურ მოდელს ვერ მოერგო და დარჩა აი ამის მიღმა, აღმოჩნდა მარგინალიზირებული, ხოლო ის საზოგადოება, ის ელიტები, ის კულტურული ელიტები, რომლებიც აი უკვე ამდენი ხანი იმ არსებულ სისტემის არქიტექტორები არიან, რომელსაც მე შეიძლება უწოდო ნეოლიბერალიზმი. სწორედ აი ესეთი ადამიანები დღეს აცხადებენ, რომ არიან, ესე იგი, ქართველები, ევროპელები და ქართული იდეის მატარებლები. მოდით შევხედოთ ზოგადად რა არის ნაციონალიზმის მთავარი ამოცანა, ხო? თუ შეიძლება დავარქვათ ჯანსაღი ნაციონალიზმი. ჯანსაღი ნაციონალიზმი არა შეიძლება იყოს
არა ნაციონალისტური ამ გაგებით, ხო? ჯანსაღი ნაციონალიზმის მთავარი ამოცანა უნდა იყოს ეროვნული ინტერესის შექმნა. რა არის ეროვნული ინტერესი? ეროვნული ინტერესი არის რა შეიძლება დიდი საზოგადოებრივი ჯგუფების საერთო ინტერესების გაერთიანება, ესე ვთქვათ. ანუ, როდესაც სხვადასხვა სოციალური ჯგუფები საკუთარ ინტერესებს უკავშირებენ აი ამ ნაციონალურ ინტერესებს. ეხლა ჩვენ ნახეთ აი ამ პერიოდში, რომ არსებული პოლიტიკური ელიტა საერთოდ არ ინტერესდებოდა იმ ადამიანების საჭიროებებზე, რომლებსაც იგივე ჭირდებათ რუსეთის ბაზარი, ხო? გასაგებია რომ რუსეთთან ცუდი დამოკიდებულებაა, მაგრამ თუ კი შენ ესე იგი იწყებ ამის რუსეთის წინააღმდეგ გარკვეულ დაპირისპირებას, თუმცა მეორე ხვდები ყველა ომი თანამედროვე ეპოქაში იყო ბაზრისთვის ომი, შენ უარს ამბობ ამ ბაზარზე, ხო? ყველა ომი იყო სხვისი ბაზრის გახსნისთვის ომი. და ლოგიკას ვერ ხვდები, ანუ თანამედროვეებიდან ამოღლეჯერი კონტექსტია კლიანად, ხო? ცარიელ პოპულისტს ეხება. კაი, მოდით ეს ლოგიკა გავაგრძელოთ, რომ რუსული ბაზარი არის მანიპულირებადი, გასაგებია რომ პოლიტიკურად დატვირთულია, მაგრამ რა ალტერნატივას თავაზობს ამ საზოგადოებას? სიცარიელია, უბრალოდ ამ საზოგადოებას ეუბნება ეს ნაციონალისტური ჯგუფები, რომლებიც გამორჩევენ იმით, რომ ევროკავშირის და ნატოს დროშებს აფრიალებენ, რომ ისინი არ არიან პატრიოტები, ისინი არიან რაღაცა რუსეთუმეები, რუსეთის აგენტები, რაღაცა ესეთი და ეს საკმაოდ დიდი ნაწილი საზოგადოების, რომელიც ბუნებრივად დაკავშირებული, იმიტომ კი არა მას ესეთი არჩევანი კი არ გააკეთა. ბუნებრივად იმ ეკონომიკურმა მოდელმა ესე დააკავშირა. იმ არქიტექტურამ, იმ კონსტრუირებულმა ეკონომიკამ ესე დააკავშირა. მე როგორც უსმინე ბლოგს, თუ არ ვწდები ეგ იგულისხმე, ალბათ ხატოვნად მოხდა ტერმინი ყურში პატრიოტიზმის კარნავალიზაცია. ანუ რას ნიშნავს? ანუ ამაში გულისხმობთ იმას, რომ უბრალოდ სიმულირება ხდება სიმბოლურ დონეზე და მას შინაარსი არ გაიგებს. რო უსმენდი შენს ბლოგს გამახსენდა ერნესტ რენანის ერის განმარტება. ეს არის საზოგადოება ერთიანი წარსულით და საერთო მისწრაფებით მომავლისკენ. როცა ატომ თქვა, რომ ეს ნაციონალიზმი არის მხოლოდ უარყოფითი და არ აქვს მას პოზიტიური მესიჯი, ანუ მას არ აქვს საერთო მისწრაფების იდეები საერთო მომავლისკენ, ხო? ამას გულისხმობს კარნავალიზაცია პატრიოტიზმის, რომელსაც შინაარსი არ გააჩნია. როგორც სიმბოლური ძალადობისთვის გამოიყენება. მოდი ესე ვთქვათ, კარნავალიზაციის მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ არანაირი პოლიტიკურ შედეგზე, გარე შედეგზე, ნაციონალიზმის მთავარი ესე იგი მიმართულება არის მას საგარეო პოლიტიკა, ხო? ჩვენ არ ვიცით რა ურთიერთობები უნდა გქონდეს, აი და როგორ უნდა მოაგვაროს ის საკითხები ამ ნაციონალიზმს. ჩვენ ვიცით ამ ნაციონალისტურ მოძრაობას როგორ იყენებს ესა თუ ის პოლიტიკური კლასი შიდა სოციალური და პოლიტიკური დაპირისპირებების დროს. ანუ რაღაცა საზოგადოების, საკუთარი საზოგადოების დიდი ნაწილის მარგინალიზაციისთვის. და ამას აკეთებს დასაყოფად და არა გასაერთიანებლად. ნაციონალიზმი გაერთიანება. ანუ ეს ნაციონალური და არსებული ნაციონალიზმი არ აერთიანებს ქართულ საზოგადოებას, ყოფს. და სწორედ ეს არის თავი განმასხვავება იგივე 80-იანი წლების ნაციონალიზმისგან, ხო, ქართულ ნაციონალიზმისგან, რომელიც აერთიანებდა მთლიან საზოგადოებას გარკვეულ გამათავისუფლებელ იდეებს. თუმცა 80-იანი წლების ბოლოს სუპერნაციონალიზმური ისტერია, რომელიც გარკვეულ წრეებში შეინიშნებოდა, ხო, რამაც მე 90-იანებში იმძლავრა, ატარებდა რაღაც ფორმით ასევე ირაციონალიზმის არსს. დღეს მაგალითად არის ირაციონალიზმის შემთხვევაში, ანუ შენ რაც თქვი, ანუ კონტექსტი ნაციონალიზმი თავისთავად მოიცავს დიდ კომპონენტს ირაციონალიზმისა და ემოციურობის. ირაციონალიზმის ამ შემთხვევაში ემოციურობაზე გულისხმობ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეს ერთობა უნდა ყარდებოდეს გარკვეულ ემოციაზე. მაგრამ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, ესე იგი თვითონ დისკურსზე, ნაციონალისტურ დისკურსზე, ჩვენ დავინახავთ, რომ ეს ნაციონალისტური დისკურსი არის მიმართული და არის მიმართული იმისკენ, რომ საზოგადოება დაყოს და მეორე არის მავნებლური. მავნებლურია, იმიტომ რომ რეალურად არანაირ ალტერნატივას ის არ თავაზობს. ის მუდმივად ჩვენ რამდენი ხანია ვისმენთ ხო ესეთ ნაციონალისტურ ნარატივს. რაც მე სტუდენტი გავხდი, იქიდან ვისმენ აი ამ ნარატივს, რომ ერთ მხარეს არის რაღაცა პროგრესული რაღაც ჯგუფი, მეორე მხარეს არის რაღაცა დიდი საზოგადოების ნაწილი, რომელიც არ არის ჯერ განვითარებული და ეს მარგინალიზაციის პროცესი არ ჩერდება ამ ნაციონალისტური ნარატივის კარნავალიზაციის მიერ. დღესაც აი ეს დღესაც საუბარი იყო, ხო? ბევრი პოლიტიკოსი საუბრობს, რომ აი ახალი თავისუფალი ახალგაზრდობა მოდის. და ამას რა კონტექსტში იყენებს? ამას იმ კონტექსტში ხარ იყენებს, რომ ეს თაობა რაღაცა ახალი იდეებით მოდის. არა, ეს თაობა აძლიერებს აი ამ ნაციონალურ კარნავალიზაციას.
ეს არ არის ახალი იდეით მოსული ადამიანები. ეს პირიქით, ეს არის იმ ძველი ნაციონალიზმის გაძლიერება და არა ალტერნატივა. შესაბამისად ის პოლიტიკური კლასი, რომელიც აი ამ ნაციონალიზმის იკვებებოდა ამდენი წელი, ხო? რომელიც არ გამორჩევებოდა არც პრინციპულობით, არც მორალური რაღაც ზნეობრივი ღირებულებებით, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ სხვა პარტიებს ისე იცვლიან, როგორც რა ვიცი, დასაცმელს, ხო? ეს კლასი დღეს საუბრობს აი ახალგაზრდებზე, ისე თითქოს რაღაცა ახალი ისეთი მოდის და სიამდვილეში თვითონ ეს კლასი, ესე იგი თლიანად ეს კლასი ამ ახალგაზრდებზე ამყარებს იმედებს. სხვაზე ისინი ვეღარ ამყარებენ იმედებს. აი ეს არის სწორედ ის, რომ ჩიხში შეყავს ზოგადად ამ კლასს თავის კულტურული პოლიტიკებით, თავის ეკონომიკური პოლიტიკებით, ამავე დროს, იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ რეალური საბაბი არის ის, რომ სოციალურად ამ ეკონომიკურ სისტემაში საზოგადოების დიდი ნაწილი აღმოჩნდა აი ამ სოციალური სიკეთეების მიღმა და რაღაცნაირად იდეოლოგიური ახსნა უნდა მოეძებნათ. რომ ეს არსებული სიტუაცია აეხსნათ საზოგადოებისთვის. ეს ახსნა ძალიან მარტივად მოძებნეს, რომ აი ვიღაცები კარგად მუშაობენ, იციან ინგლისური, ევროპელები არიან და ამიტომ ესე იგი აქვს ეს დოვლათი, ხო და სხვა დანარჩენი, რომლებიც ბუნებრივია სწორედ ამ კლასის გამო აღმოჩნდა ესე ძიმე მდგომარეობაში, ისინი თურმე ყოფილან ესე იგი რუსეთუმები, გამყიდვლები და ასე შემდეგ. არნაირ ალტერნატივას აი ეს ნაციონალიზმი თლიან საზოგადოებას არ თავასობს. ნუ კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც დაასახელე ბლოგში იყო ბარბარიზაცია, ხო? ანუ რეალურად აი ეს ვთქვათ შეურაცხყოფის ფორმები, ვთქვათ საჯარო სივრცის, ვთქვათ სკაბრეზულობა საჯარო სივრცესთან, სკაბრეზულობაც არ არის, ხო, რაღაცა ბილდსიტყვაობაა მარტივი, ხო, სკაბრეზი ცოტა კიდე სხვა რამეა, ვიდრე უბრალოდ ბილდსიტყვაობა, ხო? და მათ შორის ვაჟა ახსენებ ბლოგში თავისთავად ცხადია, რომ ეს რაღაცა უღირსი ელემენტების მატარებელია და ასე შემდეგ. მაგრამ აი თანამედროვე საზოგადოებაში მეც ის კითხვა მინდა, რატო ახსენე ვაჟა? ანუ მე მგონია, მე ესეთი შტაბეჭედება რჩება, რომ ძირითადად უპირატესობას მოწინააღმდეგეებზე ჯერ მორალურად უნდა მოიპოვო, ხო? მარტო ის რომ ჩაგრულები ვართ და ჩვენ ესე იგი ჩვენი ტერიტორიები რუსეთმა ოკუპაცია მოახდინა, ეს არაა საკმარისი იმისთვის, რომ შენ ესე იგი საზოგადოების გაერთიანება შეძლო. საზოგადოება უნდა გრძნობდეს მორალურ უპირატესობას. მორალური უპირატესობა რა არის? მე ესე იგი პოსტში დავწერე ჩვენ Facebook პოსტში, რომ დავით აღმაშენებელმა კარგ ცხოვრებაში წერია, რომ ერთ-ერთი პირველი რაც გააკეთა, იყო ის, რომ თავისაკუთარი ჯარს ბილწისიტყვიერება აუგრძალა. ეს რატომ გააკეთა, რომ საზოგადოება უნდა გრძნობდეს გარკვეულ კულტურულ და მორალურ უპირატესობას მოწინააღმდეგეს. ამ საქციელით ეხლა რაც რუსთაველმა და გაბონიამ გააკეთა, პირიქით აბსოლუტურად ისე მდგომარეობაში ჩავარდეთ, რომ გარკვეულ სირცხვილის გრძნობა გაჩნდა. სირცხვილის გრძნობა გაჩნდა იმის მიმართ, რომ აი განსაკუთრებით ამ პუტინმა რას თქვა, ხო, აი ამ ბოლო დროს. აღმოჩნდა, რომ გაცილებით სუფთა აი მორალურ თვალსაზრისით მოიქცა პუტინი, აბსოლუტურად უღირსად მოიქცა ქართველი. ესეთი დამოკიდებულება რაც არ უნდა ის იყოს, რა ქვია, სუდად მოსასმენი, ხო? მაინც იწვევს საზოგადოების დემორალიზაციას. ესეთი რიტორიკა, ესეთი ბილდსიტყვიერება საერთოდ არ უნებს რუსეთს. შეუძლებელია, რომ ამან ესე იგი რუსეთს რამე უკრას. სამაგიეროდ ეს უნებს ჩვენ საზოგადოებას და ჩვენი საზოგადოება ამით რას იღებს? ამით იღებს იმას, რომ სიტყვას წონა ეკარგება, სუსტის პოზიციიდან, რომელიც ესე იგი, რომელსაც არ გარჩია არც მორალური უპირატესობა, არც მოწამეობა, არც თავგანწირვის, აი ჩვენ ხო არ ვერ ვნახეთ აი ამ ელიტისგან, მე არ ვამბობ იმ ადამიანებისგან, რომლებსაც მართლა გაწერეს თავი, ხო? ტატუნაშვილზე და სხვების, ხო? ტატუნაშვილი იყო სხვა კულტურულ კლასს მიეკუთვნებოდა. ცხალსახად. ანწუხელიძე, ხო? ესენი იყო სხვა კულტურულ კლასს მიეკუთვნებოდა. ამ კულტურულ კლასის მიერ, რომელიც ნაციონალისტურ ნარატივს აწარმოებს, ჩვენ ვერ ვხედავთ მორალურ მაგალითებს. ჩვენ ვხედავთ აბსოლუტურად ამაზრზენ უზნეო მაგალითებს და ეს იწვევს ბუნებრივად სირცხვილს. ჩვენ თუ ამ ხალხის, ან მარტო ნაციონალიზმი მარტო ის ხომ არ არის კონცეფცია. ნაციონალიზმს ჭირდება მორალური მაგალითები, ხო? და არსებულ ნაციონალიზმს არ აქვს მორალური მაგალითი. ჩვენ ერთ შემთხვევაში იგივე 2008 წლის ომის დროს ნახეთ ხდალი მხედართმთავარი, ხო? ჩვენ ვხედავთ აი ამ აბსოლუტურად მორალისგან და ზრდილობისგან დაცლილ, ესე იგი კულტურულ და ესე იგი ინტელექტუალურ კლასს.
აბა რითი ვიგრძნო მე უპირატესობა რუსეთს. რითი ვიგრძნო უპირატესობა. კი გასაგებია რომ ტატუნაშვილი თვითონ, მაგრამ ტატუნაშვილი და ესეთი ფიგურა როგორც ვახსენე, არ არის აი ამ ნაციონალიზმის ავტორი. შესაბამისად, თუ ჩვენ გვჭირდება ნაციონალიზმი, ის ნაციონალიზმი უნდა იყოს აბსოლუტურად განსხვავებული, უნდა იყოს ორიენტირებული ყველაზე და უნდა ჩართული იყოს, დემოკრატიული იყოს როგორც მინიმუმ. უნდა იყოს გახსნილი და იმაზე უნდა იყოს ჯელობა, რომ კაი, თუ ჩვენ ესე იგი არ გვინდა რუსული ბაზარი, ამ ხალხს, რომელსაც სხვა შემოსავალი ჯერჯერობით არ აქვს, რა ალტერნატივას თავაზობთ ამ შემთხვევაში? ისე არა რომ ეს ხალხი გავწიოთ უბრალოდ და თითქოს არ არსებობს ან მოღალატეები არიან ესე იგი ეს მარტივი კონცეფცია ვიუძვით როგორც ერთი საზოგადოება ვითარდება. მეგობრებო, უნდა გადავიდეთ სხვა ბლოგზე. დიდი მადლობა ნუკრი რომ ჩვენთან ერთად იყავით. ჩვენ დაგვჭა ერთი ბლოკი, ეს არის ფაქტმეტრის ბლოკი და შემოგიერთდებით ფაქტმეტრის ანალიტიკოსთან ვახტანგ დემურიასთან ერთად, რომელიცთან ერთად დღეს ვისაუბრებთ ტურიზმის მაჩვენებლებზე, რომელიც ასევე აქტუალურია მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე. მცირე ვიდეო ბლოგის შემდეგ დაგიბრუნდებით. ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა რუსი მოქალაქეებისთვის ვითომ დაარსებული საფრთხის საბაბით საქართველოსა და რუსეთის ავიახაზებს ფრენები აუკრძალა შესაბამისად რუსეთისა და საქართველოს მიმართულებით. აღნიშნული სანქცია ძალაში 8 ივლისს შევიდა. აღსანიშნავია, რომ პოლიტიკური მიზნების მისაღწევად რუსეთი რეგულარულად ესაუბრება სანქციების ენით არა მხოლოდ საქართველოს, ასევე სხვა ქვეყნებსაც. შესაბამისად, ჩვენთვის ეს ახალი არ ყოფილა, მაგრამ საზოგადოებაში გაურკვევლობა მაინც გაჩნდა მიმდინარე მოვლენების ფონზე. კერძოდ, არსებობს ასრთა სხვადასხვაობა, თუ რამდენად დამაზიანებელი იქნება საქართველოსთვის ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილება. ფაქტმეტრი შეეცადა დაედგინა, თუ რა ზარალის მომტანი შეიძლება იყოს ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილება საქართველოს ეკონომიკისთვის. თუ წინა წლების დინამიკას მივადევნებთ თვალს, დავინახავთ, რომ რუსი ვიზიტორების რიცხვი, ისევე როგორც მათ მიერ გაწეული დანახარჯები ზრდადია, როგორც აბსოლუტურ, ასევე ფარდობით მაჩვენებლებში. აღნიშნულიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მოსალოდნელი დანაკარგები შეადგენს 490-დან 650 მილიონ ლარამდე, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 1.1%-დან 1.4%-მდე იქნება. შესაბამისად, ასევე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ტურიზმის სექტორი არ შემცირდება 2018 წელთან შედარებით, არამედ მხოლოდ მოსალოდნელზე ნაკლები ტემპებით გაიზრდება. ბრუნდებით ეთერში, ჩვენთან ერთად არის ფაქტმეტრის ანალიტიკოსი ვახტანგ დემურია, საღამომშვიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, საუბრობთ იმ გამოწვევაზე, რომელიც ბოლო დროის პოლიტიკური რეალობის შედეგად მივიღეთ ეკონომიკის ნაწილში. თქვენ ახსენეთ რამდენიმე ციფრი და რამდენიმე რიცხვი და ამ ყველაფერთან დაკავშირებით ასეთი ელემენტია, რომ ის რაც შეიძლება თეორიულად მივიღოთ შედეგის თვალსაზრისით, ხო, ეს არის დაახლოებით 1.4%-იანი თქვა დარტყმა ეკონომიკისთვის, ასე უწოდოთ ამ ყველაფერს. მაგრამ ეს რო თარგმნოთ ჩვეულებრივი ადამიანის ენაზე, მეორე რიცხვი უნდა გავიხსენო, ეს არის 600 მილიონი საშუალოდ, ხო, 480-დან 650 მილიონამდე. და აი ამ ელემენტში მინდა რომ ოპერირებდეთ ამ წუთას, რატომ? იმიტომ რომ რეალურად ეკონომიკისთვის პირობითად შეიძლება, თუმცა ესეც მნიშვნელოვანია, %9 დაახლოებით ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ეკონომიკამ შესაძლოა გარკვეული თვალსაზრისით საიდანღაც მოახერხოს ამის დაბალანსება პირობითად, ესე რო ვთქვათ, ხო? მაგრამ იმ ტიპის ეკონომიკამ და იმ ტიპის საქმიანობამ, რომელსაც საქართველოში ადამიანები ძირითადად ეწევიან და ამ შემთხვევაში ტურიზმის სფეროში დასაქმებულ ადამიანებს გულისხმობ, რომელიც საკმაოდ სეზონურია და შემდეგ მთელი ერთი წელი ამ სეზონზე ნაშოვნი ფულით ცხოვრობენ ადამიანები, უზრუნველყოფენ საკუთარ სესხებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? რამდენად შეგვიძლიათ ვისაუბროთ იმაზე, პირობითად ამის კითხვა მინდა, რომ 600,000 ამ სფეროში, სადაც მაღალია თვითდასაქმება, სადაც მაღალია სესხის მომსახურების სივრცე, რამაც შესაძლოა თავისი ჯაჭვური რეაქცია გამოიწვიოს, ხო, სესხების დაუფარავობა მაგალითად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო?
ვისაუბრეთ იმაზე, რომ ეს 600 მილიონის დანაკარგი შეიძლება არ იყოს ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმა ქართული ეკონომიკისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მთლიანი შიდა პროდუქტის 1.4% არ ნიშნავს კატასტროფას, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ არც ისეთი მცირე მაჩვენებელია და საკმაოდ სწორად გაუსვით ხაზი იმ მომენტს, რომ ადამიანური თვალსაზრისით განსაკუთრებით ამ სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის არის მიმდინარე მოვლენები საკმაოდ მძიმე ბანკების ესხებიდან და სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე. ასე რომ ვთქვათ, მათ მიმართეს უკვე მთავრობასაც, როგორც ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, ისინი ამ საკითხებთან დაკავშირებით მუშაობენ. მათი მოლოდინები საკმაოდ მძიმეა, მაგრამ იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ოპტიმისტური სცენარით განვითარდება მოვლენები. როგორ შეიძლება ეს ოპტიმისტური სცენარით განვითარდეს, იმიტომ რომ ნახეთ, ტურიზმი არ არის მარტივად დივერსიფიცირება და მით უმეტეს მოკლე პერიოდში, ხო? ანუ სამ სეზონზე დივერსიფიცირებადი ამოცანა. და გრძელვადიანათაც საკმაოდ მძიმე დივერსიფიცირებადი მიმართულება, ასე ვთქვათ, ტურიზმის სექტორში. ეს დავამატებდი, კიდევ რა გზებით შეიძლება ამის კომპენსირება, ხო? ანუ რა დივერსიფიკაციას ძალიან ბევრი საუბრობენ, მაგრამ ანუ რა ფორმით შეიძლება ამის დივერსიფიკაცია დღეს, როდესაც ეს პრობლემები დღეს ურტყავს უკვე ამ ადამიანებს. გასაგებია. კიდე ეს თავად და იმ პირობებში, როცა უკვე რაც შესაძლებელი ყოფილიყო დივერსიფიცირებისთვის, ევროკავშირის თავისუფალი ვაჭრობა, ჩინეთის თავისუფალი ვაჭრობა უკვე არსებობს. მაგრამ ობიექტური სიძნელებიდან გამომდინარე, სწრაფად ვერ ხდება თქვა ექსპორტის და ხო იქ სტანდარტის ხარისხის სტანდარტებია, იქ კონკურენცია და მთელი ამბები, ხო? ანუ იგივე შეეხება ტურიზმსაც, ხო? ამაზედაც რას გააკეთებს თქვა აგრესიულ კამპანიას აწარმოებს, ხო? საქართველოს მთავრობა ტურიზმის შესაბამის ესე თქვა სააგენტო, ხო? ანუ რა შეიძლება იყოს გამოსავალი აქედან? ეს არის გეგმაში, პრინციპში უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რისი გაკეთებაც შესაძლებელია, იქიდან გამომდინარე, რომ სიტუაცია მარტივი ნამდვილად არ არის. აღნიშნულ მოვლენებთან დაკავშირებით აღსანიშნავია მიმდინარე კამპანია, მაგალითად, გაატარეთ ზაფხული საქართველოში, რომელიც საკმაოდ მსხვილ მასშტაბებს იძენს და უცხოეთში საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს. და დადებითი მომენტიც შეიძლება იყოს ასევე საერთაშორისო გამოხმაურება სოფლიოში, როგორც პოლიტიკური, ისე გავლენიანი მედია საშუალებების მხრიდან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით საქართველოზე ცნობადობა იზრდება და ანუ ხდება მოწოდება, ასე რომ ვთქვათ, რომ ეწვიონ საქართველოს. თუმცა პრობლემა რაში მდგომარეობს, ისიც ნახეთ, ცალსახად ცხადია, რომ გარკვეული პროპაგანდა, ესე კარგი გაგებით პროპაგანდა უნდა ვაწარმოოთ იმაზე, თუ რატო უნდა ჩამოვიდნენ ადამიანები ქვეყანაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა დღეს სიუჟეტიც იყო, სადაც არა მხოლოდ რუსეთიდან მომავალმა ტურისტებმა მოახდინეს საკუთარი ვიზიტების გაუქმება ქვეყანაში, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც გარკვეული თითქოს ეს დაძაბულობა, ეს მაღალი მუხტი საწინააღმდეგოდ მუშაობს არა მხოლოდ ერთი ქვეყნის ტურისტებზე, არამედ სხვა ქვეყნებიდან ჩამოსვლებებზე. ხო, ეს ერთი ელემენტია და მეორე ელემენტია, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები აი ამ მოკლე პერიოდში, როდესაც მით უმეტეს ჩვენ თუ ავიღებთ დიდარ ბაზარს, ესე ვთქვათ, ხო, ევროპის ბაზარს ან ამერიკის ბაზარს, ამერიკა საკმაოდ რთული საკითხია ტურიზმის თვალსაზრისით, ხო, იქ შიდა ტურიზმი უფრო მეტად არის განვითარებული და სადღაც 15% ამერიკელებისა მხოლოდ ქვეყნის გარეთ თუ მოგზაურობს, მაგდენიც კი არა, ხო? რეალურად. და ევროპის ბაზარს ეს არის ბაზარი ტურისტული თვალსაზრისით, რომელსაც ერთი წლით ადრე აქვს დაგეგმილი საკუთარი ტურისტული სეზონი. საკუთარი დასვენება, ასე რომ ვთქვათ, ხო, ეს არ არის ისეთი სპონტანურად არ ხდება იმ სივრცეში დაგეგმა საკუთარი, ვთქვათ, ზაფხულის, ხო? ამიტომ მოსალოდნელია, რომ აი ამ ტიპის, ვთქვათ, ესე ვიხმართ პრომოუშენმა შეიძლება პირობითად დააბალანსოს ის დააკომპენსიროს ის პრობლემა, რომელიც შეიქმნა სწორედ აი ამ სეზონის დასაწყისში. ეს რომ ზამთარში ყოფილიყო, დეკემბერში რომ მომხდარიყო პირობითად, ხო, შეიძლება გვესაუბრა იმაზე, რომ ზაფხულის სეზონი შეიძლება გადავარჩინოთ. ეხლა რა ვქნათ, როდესაც ისე ბევრს იმიტომ ვლაპარაკობთ, იმიტომ ჯერ ეს ტურიზმზე საუბრობ, ბევრს იმიტომ ვლაპარაკობთ ამ ელემენტზე, რომ სამწუხაროდ ასე ჩამოყალიბდა ბოლო 10 წლეულების განმავლობაში, რომ ჩვენი ძირითადი შემოსავლის საშუალება ჩვეულებრივი ადამიანებისთვის გახდა ტურიზმი, რომელთან მიბმულია მათ შორის ის სოფლის მეურნეობის, თქვათ, ნედლეული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, აი მთელი ინფრასტრუქტურა აწყობილია ტურიზმზე, რა ესე რომ ვთქვათ. მართლაც ძალიან მნიშვნელოვნად იზრდება შემოსავლები
ტურიზმიდან. შესაბამისად შექმნილი ვითარება მძიმეა. აქედან გამომდინარე, მაგრამ ასევე ანუ როგორც წერანთქვი, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რისი გაკეთება შესაძლებელია ყველა მიმართულებით, ძალისხმევა გავაორმაგოთ და ამ მიმდინარე მოვლენების ფონზეც შეიძლება ითქვას, რომ ან სპონტანური ტურებიც და ვიზიტებით შედგება და ამის მაგალითებსაც ხედავთ, როგორც ასეთი მიმდინარე კამპანიიდან გამომდინარე. კარგი, დემურ, დიდი მადლობა. ვახტანგ უკაცრავად. ვახტანგ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია. მე გეტყვით, რომ ასევე დასრულდა დემონსტრაცია პარლამენტის წინ. აქცია იქ დასრულებულია, როგორც აქციის ორგანიზატორებმა განაცხადეს, ხვალ გაგრძელდება ჩვეულად აქცია და ჩვენც რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ აქციიდან ტრანსლაციას იმის გამო რომ იცოდეთ თუ რა ხდება მოედანზე, როგორ ვითარდება ის პროცესი, რომელსაც უკვე ვადევნებთ 21 დღე იქნება ხვალ. სამი კვირაა პრინციპში ასე რომ ვთქვათ, ხო? გემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათზე. გამომშვიდობის.